მეორე დავალება ვერ გამოვაგზავნე დროზე და მე ის ცოტა მოგვიანებით რომ ავტვირთ არ იქნება პრობლემა. იმიტომ რომ შუალედურები ქონდა და ვიღოთ ჩავედით. კარგი. მადლობა. ხო, აი შემდეგ კვირაშიც შეგიძლიათ რომ იმასქნეთ, რა ქვია და დაგვეწიოთ თუ ვინმე რამეში ჩამოგვრჩა, იმიტომ რომ თავისუფალი გვექნებათ, ანუ დიდი დავალების მოცემას არ ვაპირებ, ისე რაღაც ორი პოსტერი გექნებათ და თუ რამე შეგიძლიათ რომ ა მეც მაქ ერთი კითხვა. აი ამ ბოლო დავალებას მეც პროცესში ვარ და ჯერ არ გავმეგზავნია, მაგრამ რაღაც ეტაპზე ვცადე, რომ ვაკომის კალმით გამეკეთებინა რა. და ანუ ნაწილობრივ კი ბრახანიდიაში კალამია უფრო მარტივია, მაგრამ რამე სხვა ტექნიკური თვალსაჩინო რჩევა ხო არ გექნება, თან რამე განსხვავება ხო არ არის რა. ანუ მეცადნეობის თვალსაჩინო ხო არ ჯობია, რომ ისე მაუსით თუ არ არის არანაირი განსხვავება. არ არის განსხვავება შესაძლოა, აი მე მაგალითად ახლა უბრალოდ სამსახურში მუშაობ, რომ იწევს ხოლმე, ეს ვაკომი მაქვს სულ შეერთებული და მაქვს მარტო ერთი ის აქვს მაუსიც მასე მაქვს მე USB-ით არის, ანუ Bluetooth-ით შესაძლებელი და მაქვს მახსენდება ხოლმე, რომ მაუსზე გადავიდე, იმიტომ რომ ზუსტად იგივენაირად ვიყენებ ვაკომსაც. მიუხედავად იმისა, რომ არ ხატავ ხანდახან, ანუ ფენტულის მხრივაც და სხვა რაღაცების მხრივაც იგივენაირად ხმარობ ფილატებსაც და ჩაუბრუ მიცვლის მაუსს, რა ვთქვით. კაი. დღეს გავივლით ცუთი ტიპოგრაფიას, type tools და ასე შემდეგ, typeface-ების გარშემო რაღაცებს. და პირველი სათი გვექნება ისევ თეორიული. Okay, typeface-ებთან დაკავშირებით ძალიან ხშირად ჩნდება ხოლმე ესეთი კითხვა, რომ ანუ ამდენი რატო იქმნება და მიუხედავად იმისა, რომ ანუ უამრავი typeface-ი გვაქვს და უამრავი ფონტი გვაქვს, ისევ ან დღემდე კიდევ ეს ახლავს რატო ვქმნით და ხშირად ჩნდება ხოლმე ამ დიზაინერების მიმართ და ფონტ ინჟინერების მიმართ ალბათ ესეთი კითხვა, რომ ანუ რატო რა საჭიროა, რატო იქნება ახალი typeface-ები და ან მაგაზე პასუხი ესეთია, რომ იგივე პრინციპით რატომაც იქნება ახალი მუსიკა და მაგალითად ახალი დასაცმელი, ხო? რეალურად ყველა მუსიკა უკვე ყველა გემოვნების დასაკმაყოფილებლად არსებობს, ანუ ყველა ესეთი ტიპის მუსიკა არსებობს, რომ ყველა გემონე ყველას გემონება დააკმაყოფილოს, მაგრამ მაინც რაღაც მიზეზის გამო ახალს ვქმნით, ხო? იგივე typeface-ების შემთხვევაშიც, ანუ არსებობს ნამდვილად ისეთი typeface-ი და იმდენი typeface-ი, რაც შეგიძლია, რომ ანუ აი რაც მითქვამს, რომ ვთქვათ, თუ თემას გააჩნია და იმას ხო რა შთაბეჭდილების და რა ემოციის დატოვება გინდა ფილმებზე რო გადავიდეთ, აი მაგალითად სხვადასხვა ჟანრის ფილმებს title sequence-ები რაც აქვთ ხოლმე და ეს ქუდები რაც აქვთ ხოლმე შესავალი, ხო, ყოველას თავისი ხასიათის ფონტი და თავისი ხასიათის წარწერა აქვს შერჩეული. და რეალურად არსებობს უკვე ასეთი ყოველასათვის დამაკმაყოფილებელი ვარიანტები ამ typeface-ის და ფონტის, მაგრამ მაინც იქნება ახალი, იმიტომ ყოველას უნდა, თუნდაც ყოველ ფილმს უნდა რომ თავისი და ყოველ კომპანიას უნდა, ყოველ ბრენდს უნდა რომ თავისი ფონტი დაიბრენდოს, თავისი ახალი რაღაც ჰქონდეს, როგორც აქვს მაგალითად აი გალერიას გაჩვენეთ, მგონი ერთ-ერთ მაგალითს რაღაც დოტებს რო გაჩვენებით გალერიას, ის რა ქვია, ქართული ფონტი, ესე რა ვთქვათ, ასევე Coca-Cola-ის მაგალითად ასე შემდეგ, ხო, ყოველას უნდა რომ რაღაც ტიპო წარწერა და რაღაც ტიპი ამ ფონტის ასოცირდებოდეს კომპანიასთან და თუნდაც გარდა იმისა, რომ ფერსი ბრენდავენ, ფორმასი ბრენდავენ, მაგალითად ლოგოს, ხო, ასე შემდეგ რაღაცებს იბრენდავენ, უნდა რომ გაიბრენდონ ეს ფონტიც და ამიტომ მე იქნება ხოლმე ახალი, რომ თავიანთი ქონდეთ, ასე წერდეთ იმისას. პირველი ფონტი, ესე რომ ვთქვა და typeface-ი რაც არსებობდა, იყო black lettering-ი მე-15 საუკუნეში, რა თქმა უნდა დაკავშირებული იყო სტამბის შექმნასთან, ხო, მე რაც გუტენბერგის სტამბაზე რაც მაქვს ნათქვამი, ხო, რომ 1440 წელს შეიქმნა და რა თქმა უნდა, ანუ მაგას
მაგასთან ერთად შეიქმნა პირველი typeface, იმიტომ რომ პირველი მცდელობა იყო ამ მეტალზე ასოების ამოჭრის და რაღაც typeface უნდა შექმნილიყო და ასე გუტენბერგმა შექმნა ესეთი black lettering-ი. Black lettering-ის ერთ დამახასიათებელი თვისება რა მომენტი რაც არის ის არის რომ ანუ ორნამენტს გავს ხო ლამაზია გაჩნია მაგრამ ხო ორნამენტს გავს იმიტომ რომ დატვირთულია ასე რომ ვთქვათ მაგრამ ეს მერე გადადის პრობლემაშიც იმიტომ რომ ზუსტად ამ black lettering-ის გამო იხარჯებოდა ძალიან ბევრი ფურცელი და ძალიან ბევრი საღებავი ხო აი ეს რო შეევსო ჩასხმიყო გაფერადებულიყო და ასევე დიდ ადგილს იკავებდა ეს 10000-ო შესაბამისად 10000-ს თქვა და ეს წინადადება თუ 3 თუ 4 სიტყვიანი ეტევა ეხლა ერთ ხაზზე სხვა ფონტის შემთხვევაში შეიძლება რომ უფრო მეტი ჩატეულიყო ხო შეიძლება ეხლა ისე დიდ პრობლემად ეს არ გვეჩვენება მაგრამ თავის დროზე რა თქმა უნდა პრობლემა იყო და უნდათ რომ რაც შეიძლება ნაკლები ფურცა რაც შეიძლება ნაკლები ხარჯით ანუ მეტი ციგნი შეექმნათ ესე რომ თქვა ნაკლები ფურცლი და ნაკლები საღებავით ასე რომ ეს მერე black lettering-ის პრობლემა იყო ხოლმე იმიტომ რომ და ასევე black lettering-ის პრობლემა ის რომ რადგან ამდნად გავს ორნამენტს და ასე განსხვავდება სხვილი და წვრილი ნაწილები, თხელი და სქელი ნაწილები ერთი ასოსი თვითონ ანუ ამხელა კონტრასტი აქვს, ძნელია შორიდან ესე გასარკვევად, ხო? ანუ თვალისთვის რთულია, რომ ეხლა კი შეიძლება ჩვეულებრივ აღიქვა რაღაცები, იმიტომ რომ სულ რაღაც ერთ ხაზზე რაღაც 4 სიტყვა გვხვდება, მაგრამ აი ციგნისთვის უკვე რთული იყო ესე შორიდან აღსაქმნელად, ხო? გარდა იმისა, რომ ბევრი ფურცელი და ბევრი სჭირდება და სარ ეს მერე აი გერმანულმა ნაცისტურმა მოძრაობამ ესე რა ვთქვა დაიბრენდა და უნდოდა რომ გერმანულ typeface-ად აღიარებულიყო მიუხედავად იმისა რომ ხელა პრობლემები ჰქონდა ფონტს და ანუ ასოციაცია პირდაპირ მიდიოდა ხოლმე ამ გერმანულ პოსტერებზე ხო ფონტის დანახვისთვის აი აქ რაც როგორც არის ახლა ეს დაწერილი და ანუ სურვილი იყო მათი რომ სხვა თუ რამე ფონტი არსებობდა ყველაფერი დაეგმოთ გერმანიიდან მაინც და ანუ განედევნათ ესე რომ ვთქვათ და იმდნად დაებრინდათ ეს ფონტი თავიდან ბოლომდე რომ სადაც არ უნდა დაგინახა ესე რომ ვთქვათ ასოციაცია წასულიყო ამაზე ხო მოძრაობაზე ამიტომ ესე პოსტერებზეც ესე აქტიურად ხვდება ეს ფონტი გამოყენება მერე უკვე ამ პრობლემების არსებობის გამო რა პრობლემებიც ჰქონდა black letterings Nicholas Jensen-მა აი ამ ტრაიანესთვის მიწვნილი სვეტი და სვეტზე არსებული ამოკვეთილი ასოებისგან აიღო მაგალითი და ანუ ასე რომ ვთქვათ დაფიქრდა რომ თუ შეიძლება რომ ესე ჩვეულებრივ წვრილად დაიწეროს წინადადება ისე რომ მეტი სიტყვაც დაეტიოს ერთ ხაზზე ან გარკვეულ მონაკვეთზე და ნაკლები მეორეც დაიხარჯოს, მაშინ რატო ვიყენებთ ხო იმას და ამიტომ ადგა და მე რომან ტაიპი შექმნა ესე რომ ვთქვათ ესეთი ფონტი, რომელიც ბევრად სწორი იყო, ანუ სწორ ხაზებზე და სწორ ფორმებზე იყო აგებული ვიდრე black lettering-ი და ბევრად მარტივად დასაკითხი იყო თუნდაც შორიდან და ბევრად ნაკლები ფურცელი ჭირდებოდა ან ბევრად ნაკლები ადგილი ჭირდებოდა, ბევრად ნაკლები მე. აი ესეც არის ესეთი ვიდეო, სადაც არის typeface-ების განვითარებაზე ლაპარაკი, ხო? აქაც მაქვს მე ეს არის ფონი. რა, ანუ როგორ განვითარდა, ხო? Agree that the creator of typography for Gutenberg came along and revolutionized the world of communication. Books needed to be scribed by hand, usually by monks, which was very time consuming and expensive. ანუ ახალი სიმაზე ლაპარაკი, რომ ციგნები იქმნებოდა გუტენბერგამდე, ხელით იწერებოდა ხელით ეს კოპიორები კეთდებოდა ხელით, შემდეგ გუტენბერგმა გამოიგონა
ეს საბეჭდი მანქანა და შესაბამისად typeface, ხო? აქ არის ეს black lettering, რაზეც ვილაპარაკეთ გარჩეული ესე რომ ვთქვა და აღწერილი რა იყო დამახასიათებელი, ხო? ეს სქელი ნაწილები და ამ დიდი კონტრასტი თხელ და ესეთ სქელ ნაწილებს შორის. მე არის Roman type. First ever Roman typeface was created in the 15th century by the Frenchman Nicolas Jensen. This is his typeface right here. Jensen worked mainly in Venice, Italy, and was inspired by the lettering found on ancient Roman buildings. His letter forms were based on straight lines and okay. And bevrad stori iqo, bevrad stor formebze iqo agebuli, amdom tvalistvis iqo bevrad iseti rakvies. Martivad aghsakmali da akve aris shedarebuli. Make them very clear and legible compared to the dense. Black letter. Black lettering. This is a dark form. Darkness of black letter. This legible new typeface was an instant success and quickly spread across Europe, riding on the coattails of the Renaissance. The next major innovation in typography after Roman letters was italics, which are like slanted and stylized versions of მერე იყო italics, რომელიც იყო გამოგონებული იგივე მიზეზის გამო, რომ ანუ უფრო მეტი რაღაც დატეული იყო უფრო ნაკლებ ადგილას. Italics ისეთ დახრილი, რომ უფრო მეტი ასოეტება ნაკლებ ადგილას, ხო? დღეს ვიყენებთ მაგალითად რაღაცისთვის ხაზგასმათობინდა, ხო? ხვდება ჩაულაპარაკი წარწერები, მე წერენ italics-ით, ხო? და ნუ რაღაცაზე ხაზგასმა რო გვინდა, რაღაცის გამოკვეთა რო გვინდა ავტორის სახელი რამე. სხვა მერე italics-ით წერთ. რეალურად თავის დროზე იყო იგივე მიზეზის გამო შექმნილი, რის გამოც რა ქვია, რომა ტაიპი აი აქვე ლაპარაკი, რა ნაკლები ჩდებოდა. Now we use italics interspersed in Roman type for emphasis. All this minutiae development stayed fairly stagnant until the 18th century in England, when William Caslon created a typeface that set a new standard for legibility. While it wasn't anything radical, it was just what the world was looking for. The style of Caslon's typeface is now referred to as old style. A few decades later, another Brit named John Baskerville created a new variety of typeface, which we call transitional. Later still, a Frenchman named Didot and an Italian named Bodoni created typefaces that we have classified as modern. And those typefaces-ები მე გაერთიანებულია რაღაც ნომების ქვეშ, ხო? Old style-ი იყო Caslon-ის, transitional-ი იყო Baskerville-ის, Didon-ი და Bodoni-ი იყო modern. დიდიც განსხვავდებოდა ეს. Old style typeface has extreme contrast. ხო, ეს არის რა ქვია? Scale-ი ეს სერიფები არის აი ესენი. თავშთებულში რაც აქვს. სკელი სერიფები აქვს და ნაკლები განსხვავება თხელ და სკელ ნაწილს შორის აქვს. Transitionals ჰქონდა თხელი სერიფები და მეტი განსხვავება თხელ და სულ ნაწილს შორის. Moderns ჰქონდა უფრო თხელი და უფრო სწორი სერიფები და უფრო რადიკალური განსხვავება იმ ნაწილებს შორის. Great grandson named William Caslon. Мере ეს პირველი რაც იყო, ხო, რასაც დავარქვით old style-ი. Caslon-ის ნამუშევარი typeface. მისი შვილიშვილი იყო Caslon მეოთხე, რომელმაც გამოიგონა მერე. Sick of all of these serifs, so he decided to remove them entirely and made a new kind of typeface called a sans serif. Okay, ამას აღარ აქვს ის პატარა რაღაცები, რაც იმათ ჰქონდათ, ანუ სერიფებს, რასაც ვეძახით ხოლმე, ხო? ეს თავშთაბოლოში ეგეთ რაღაცები აღარ. It didn't catch on immediately, but would eventually get really big. During the Second Industrial Revolution, advertising created a need for new typefaces. Letters were made taller and wider, mainly. ახო მე ინდუსტრიამ ანუ იმასთან ერთად აი ჟურნალ-გაზეთებში რაღაცები საჭირო გახდა უფრო ესეთი რაღაც ხაზგასმები და უფრო მეტი ყურადღების მიქცევები და ასე შემდეგ და მე ფონტიც მაგასთან ერთად დაიხვეწა ხო უფრო გამაღდა უფრო დაბოლდა და მე ესეთი რაღაცებიც შემოდის აქ. All of this experimentation and billboards, things got pretty weird. Oh, просто რაც უფრო ყურადღებას მიიქცა და რაც უფრო განსხვავებული იქნებოდა და მე იწყება უკვე ამ სხვადასხვა ტიპების შექმნა და გამოყენება. One happy result of all of this experimentation is Egyptian or slab serif.
It has really thick serifs and is usually used. ახლა ვთქვით ერთი იყო სერიფებიანი, რასაც თავშდაბოლოში ჰქონდა ეს რაღაცები, sans serifები, რომელსაც არ ჰქონდა თავშდაბოლოში მსგავსი რაღაცები და slab serifები, რომელსაც აქვს ისევ ეს სერიფები თავშდაბოლოში, მაგრამ აღარ არის თხელი და სხვა იმისგან განსხვავებული, ხო? აი ერთი ასო სხვა ნაწილებისგან განსხვავებული აღარ ხდება. თხელი ნაწილების, თხელი ნაწილები აღარ ხდება პატარა ესეთი სერიფები გვაქვს. Უფრო გეომეტრიული ფორმები. მერე არის ფიუჩერი, რომელიც იყო მთლიანად გეომეტრიულ ფორმებზე, გეომეტრიული ფორმებით შექმნილი. Gilsansi. Humanistur simto ezakhian ro, ai უფრო ადამიანის ხელს როგორი ასობის დახატვა შეუძლია, იმასთან იყო მიმსგავსებული, ხო? დანარჩენები რაც ნახეთ, ესენი უფრო მომგვარებული ქონდა იმას და უფრო შეკრული ქონდა სხვა ტაიპფეისებს და ეგეც ასოებს რეალურად ხელით არ ვხატავთ, ხო? ანუ ესე არ ვკრავთ ბოლომდე და ეს უფრო ადამიანი როგორსაც ხაზავს, ესე რომ თუ წერს იმასთან იყო მიმსგავსებული და მე მანის სანს. The next major step. Helvetica means about ვიცით ყველამ და ვიცით რო გრაფიკული დიზაინერების და დიზაინერების საყვარელი ფონტია და ეს ერთხმად შეთანხმებულად ესე თანხდებით რომ არის ერთ-ერთი ესეთი solution ესე რომ თქვათ ან არჩევანი რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში სწორი გადაწყვეტილება შეიძლება რომ იყოს ამ ფონტის არჩევა ხო ეს არის ეგეთი the word and technology pixel type რომელიც ანუ digital-ზე გადმოსვლის შემდეგ განიცადა ეს სულება ხო typeface, მაგრამ თავიდან ეს დაპიქსელებული გახდა წარწერა, იმიტომ რომ მეტი ხარისხს ან არ იძლეოდა ეკრანის ხარისხი მეტის საშუალებას უფრო სწორად. დაპიქსელებული type-ი აქეთან გამოდა, მე გამოსწორდა ეს პიქსელების პრობლემა ეკრანზე, მაგრამ დარჩა ხო? მაგრამ და უკვე გახდა შესაძლებელი რომ უფრო სხვადასხვანაირ და ისეთი ჩარჩობიდან გამოსული typeface-ები შექმნილიყო, იმიტომ რომ ეს ინდუსტრიულად უკვე ესე დაიწყო კეთება ამ ყველაფერს, ხო? უფრო სახალისო და შეიძლება აქ მე კიდე comic sans-ეც არის ლაპარაკი, რომელიც ნიშნავს განსხვავებით Helvetica-ის შეიძლება საპირისპირო ფონტად შეიძლება რომ აღიქვა, იმიტომ რომ ამაზეც ერთხმად ვამბობთ, რომ თუმცა მახსოვს არც რა შეიძლება არც იყო, ანუ ერთხმად თანხდებით ისე რომ ვთქვათ, რომ comic sans-ი იყო შექმნილი იმისთვის, რა ქვია, კომიქსების ბაბლში რო წარწერები წერიან ერთმანეთს, რასაც ელაპარაკებიან იმისთვის შექმნილი და შექმნილიყო, იმიტომ რომ ყოფილიყო friendly და ყოფილიყო ესეთი, რა ქვია, სახალისო და არასერიოზული და Microsoft-ის შექმნილია და ეს რა ქვია, უბრალოდ ყველა კომპიუტერში მოიძებნებოდა, ესე რომ ვთქვათ, მოყვებოდა ყველა კომპიუტერში და მე დაიწყეს, რადგან ესეთი friendly იყო და არისო ცივი ფონტი, მე ყველგან ამის გამოყენება დაიწყეს და თავისი პრეზენტაციებისთვის ამის გამოყენება დაიწყეს და მე რაღაც რომის პაპის რაღაცაშიც გამოიყენეს და მე ანუ სასაცილო გახდა ესე რომ ვთქვათ, ეგ typeface-ი, იმიტომ რომ რეალურად არ იყო მაგისთვის შექმნილი, რომ ყველგან გამოყენებული იყო შექმნილი სპეციალურად იმისთვის, ისეთი პროდუქციისთვის, სადაც გინდა იმ შეთავაზების დატოვება, რომ ანუ სასაცილოა თუ რაღაც ეგეთი. Okay, მე მაგითო ეს რაღაც დასაცინად გახდა ეგ comic sans. აქაც აი ბოლოს ინდივიდს არის მითითებული ხო წყარო რაც განხილეთ და აქაც არის brief history typefaces ხო თავიდან ეს გუტენბერგის black lettering-ზე 1400 წელს მე არის نيكოლას ჯენსონის roman type-ი მე არის ალდუს მან მუტიუსის იტალიკსი ხო ვინც გამოიგონა 1501 წელს მე ვილიამ კელსონი, რასაც თქვით, რომ old style-ი, რასაც დავარქვით, ხო, ვილიამ კელსონი. მე ჯონ ბასკერვილი, რასაც დავარქვით, თადიყო transitional type-ი. დიდოტი და ბოდონი, რასაც მე რაც გავაერთიანეთ იმას რაქვია, მოდერნში, ხო, ის სამი რაღაც რო განვიხილეთ, ერთი ეს იყო ყველაზე ნაკლები
კონტრასტით წვილს და მსხვილ ნაწილებს შორის ეს იყო უფრო მეტი კონტრასტით, ეს იყო უფრო რადიკალური კონტრასტით და უფრო სწორი სერიფებით, ხო? მე რა იყო ეს ეგვიპტური, რაც ვთქვით, რომ სლაბ სერიფები უკვე, ხო? იყო კალსონის უფრო სწორედ შვილიშვილი ვიზაც ვთქვით, რომ სანსერიფები გამოიგონა, ხო, ეს სერიფები რომ მოაშორა თავიდან ბოლომდე. აი, ბოლოს არის მე ეს ისტორია დართული თუ დაგაინტერესებთ უფრო დეტალურად, ხო, შეგიძლიათ ისიც ნახოთ. აი ხო, არის სერიფებიანია, ეს რაღაცები არის სერიფები, არის სლაბ სერიფები, სადაც არ განსხვავდება ერთ ასოში, აი ეს კონტრასტი არ გვაქვს და გვაქვს სანს სერიფები, სადაც სერიფები არ არის, ხო? სერიფები სერიფ ფონტი ისე უნდა განსხვავდეს სერიფია თუ არ არის სერიფი, ესე განსაზღვრავთ ხოლმე, რომ პირველ რიგში რა თქმა უნდა, აი ეს საწყისში ესეთი რაღაცები თუ აქვს და მეორე განსხვავება თუ არის წვრილ და მსხვილ ნაწილებს შორის, ან თვითონ ერთ იმაში, ხო? თუ გვაქვს სერიფები და ესეთი კონტრასტი, მაშინ ყოფილა სერიფ ფონტი. თუ არ გვაქვს, მაშინ ყოფილა სანს სერიფი. რეალურად ეს რაღაც დასაწყისში თავშდებოლში ესეთი რაღაცები, ეს ხო ვთქვით, რომ ეს typeface, მე რომა typeface-ი ამის მაგალითზე გააკეთეს, ხო? ამ ტრაიანის სვეტის მაგალითზე გააკეთეს და რეალურად რაც იყო, იყო ის, რომ ის ხელსაწყოვნითიც ვეთავდნენ ამ ასოებს თავისით ბუნებრივად ტოვებდა დასაწყისში ესეთ რაღაცებს, ანუ იმას რო ჩაარჩოდი და მე ასე რა თქვა 900 რო იწყებდი ამ რაღაცებს თავშდაბოლში თვითონ აკეთებდა თვითონ ის ხელსაწყო და მე მაგითო სტილში გადმოიტანეს, ოკეი. ნა მაგას დაერქვა მე ეს. ესეც არის ფიჩერა, რაც ვახსენეთ, რაც ისევე ხშირად გამოიყენება, იმიტომ რომ არის მარტივი, არის მთლიანად გეომეტრიულ ფონზე დაფუძნებული, მე ეს სუპრიმემა. You know Futura. გამოიყენა. და არის ის რა ქვია, Paul Renner-ის შექმნილი typeface-ი ზუსტად იმ მომენტში, როცა გერმანიაც და რო ეს Petering-ი და მსგავსი ტიპის ისინი დაემტკიცებინა კი არა და დაიპრინტა ესე რომ ვთქვათ და მაგ მომენტში მიხვდა Paul Renner-ი რა იციგნისთვის არისო ხელსაყრელი black lettering-ი და დაიწყო მერე ამ ესეთი გეომეტრიულ ფიგურებზე მთლიანად გეომეტრიულ ფიგურებზე დამყარებული typeface-ის შექმნა, მე რაღაც ესეების გამოგადასახლეს გერმანიიდან Paul Renner-ი და რაღაც მომენტში გერმანია მიხვდა, რომ მართლაც ხაი აქ უყურეთ მე თუ მინდათ ამ დაბრუნებაზეც არის ლაპარაკი, რომ დააბრუნეს ეს Renner-ი იმ მომენტში, როცა გერმანია მიხვდა, რომ მართლაც არახელსაყრელი იყო ამ typeface-ის გამოყენება და მართლაც ჭირდა კითხვა და არისო ესეთი კარგი არჩევანი, ესე რომ ვთქვათ, ამ ფონტზე რო გაჩერებულობა და მე რაღაც მომენტებში უკვე ამ იმეებში, რა ქვია, ამ გერმანულ რაღაც ან თუნდაც ამ ცხრილებში, თუნდაც ნახატებში და მაშინ სადღაც იმაში უკვე ხვდებით ფიჩერას მსგავს typeface-ებს გამოყენებულს, ხო, როცა უკვე დაიწყეს ამ typeface-ზე გამოსვლა და ეხლა უნდათ რომ ეს გაებრენდათ სავით, მაგრამ ფიჩერა ამ დროისთვის უკვე მთელ მასში ევროპაში იყო გავრცელებული და მერე ამან გადაარჩინა ეს ფონტი, რომ აღარ იმასკნა, ხო, ვეღარ გაიბრენდეს ამ გერმანიამ, ვეღარ იმასკნა, რა ქვია, ვეღარ მიიწერა ეს რა ქვია. ხო, მე რადგან ეს იყო გავარკვიეთ კი არა და ასეთი დამოკიდებულება ჩამოყალიბდა, რომ ის იყო რთულად წასაკითხი და ფიჩერა გაკეთებული იყო იმისთვის, რომ ყოფილიყო მარტივად წასაკითხი, იყო მარტივ გეომეტრიულ ფორმებზე დაფუძნებული და უნდა ყოფილიყო მარტივად წასაკითხი. გადაწყვეტეს ერთ-ერთი წლის 2000 რაღაც არ მახსოვს სპორტული ზედები Adidas-მა თუ რომელიღაცა იმან, როგორ ა ტრაქსლერი ის ვარძავკიჩი. ხო. ხო, ანუ კითხულობ რეალურად, მაგრამ ეს ხო ის იყო, რა ქვია, ეს ფეხბურთელები ესე ხო არის, დიდი შენთან ზურგით და გაჩერებულები, ხო? დარბიან, შორს არიან და უფრო ისეთი მარტივი რაღაც უნდა შეერჩიათ, რომ
მქონდა დააფიქსირო ესე რომ თქვა რა გვარი აწერია ზურგზე და რეალურად აღმოჩნდა რომ მიუხედავად იმისა რომ ეს ფიჩერის სტილი გამოიყენეს დიდი დაბნეულობა გამოიწვია მაყურებელში და ვერ გაიგეს რა გვარი ეწერა ზე ან ზურგზე ხო და რაღაც მე ეს აი sports fonts კონმა დასცინა სამით ესე რომ თქვა რომ ანუ რა წარწერა რა გვარი იყო ვერ იკითხებოდა მიუხედავად იმისა რომ ზუსტად იმ მიზნით დაიწერა ფიჩერათი რომ მარტივად საკითხავი ყოფილიყო ხალხისთვის შორტა ანუ ესეც მე სპრიმი იყენებს უფრო დოდნავ სერიფ ვერსიას ესეც არის ადოლფ ლუსის ორნამენტი და დანაშაული ხო აი თავიდან ხო ვთქვით რომ ეს black lettering-ი გავდა ორნამენტს და უფრო ესეთი ორგანული ფორმები იყო გამოყენებული და ასე შემდეგ და მე აი ბაუჰაუსის იმასთან ერთად რაც ქონდა ხო ამ ბაუჰაუსთან აი ამ ახალ გეომეტრიულ ფიგურაზე დაფუძნებულ ტაიფეისებთან ჩამოყალიბდა ის რომ აი ეს ორნამენტის ნაწილები გადააგდეს ასე რომ ვთქვით მშრეს და უფრო მარტივი იმების ეტაპორნე ხო და ზუსტად ნატოფოსი წერს ამაზე ნამდვილად და კატოსახიდან დაწერილი ციგნია ჩემი აზრით, იმიტომ რომ აი თლიანის ვერ ვნახე, მაგრამ ამონაწერივით რაღაც აქვს PDF-ად წაკითხული, სადაც ხო ანუ ეს რაღაც მომენტია მოგებული ამ ციგნიდან და თავიდან პირველ რიგში რასაც ეხება იმას რა ქვია არქიტექტურას ხო აი გარედან რო ფორმდებოდა ხოლმე ორნამენტებით თუნდაც და ჩუფურთმებით თუნდაც აი ფანჯარასთან ახლოს რაღაცები ამას მოწმობს მთლიანად და იძახის რომ ანუ ეს არის რა ქვია ძველ მოდურია და სულად არა საჭირო დეტალია არქიტექტურაში და რა ქვია ექსტერიერში ხო იმის რა ქვია შენობის მერე უკვე გადმოდის და ამბობს რომ ყველა ვინც იყენებს ორნამენტს ამან ტატუებსაც ლაპარაკობს რომ ტატუს ორნამენტადით რომ ანუ გაფორმების რაღაც იმეთ ხო ფორმატ ტატუებზე კი აი ნებისმიერი ორნამენტზე ნებისმიერი გაფორმებით თუნდაც ტანსაც მის დიზაინზე გაფორმების იმაზე ხო აი მაგაზე გადმოდის და ლაპარაკობს რომ ეს არის რა ქვია აპუასებს თუ ვიღაც პირველ ყოფილებს ადარებს ისეთ ხალხს ვინც ვერ გაუშვა ორნამენტი და ისე ვიყენებს და ის ტატუებიან ხალხსაც ამბობს რომ ან კრიმინალები არიან ან ძველმოდურები იმიტომ რომ მაგას აღარავინ იყენებს ხო ესე უბრალოდ გაფორმების დეტალს აღარავინ იყენებს ხო ან წესით არ უნდა იყენებინ აი თვითონვე ამბობს რომ მე განვითარება შემოგთავაზეთ ორნამენტთან დამშვიდობების სახით და მეგონა რომ მადლობას მომიხდიდით და ანუ ამ დროს ვერ გაუშვით ორნამენტიო და მე ამათი ლანცხოც მიდის და ისე პიროკოფრებს ადარებს ვინც ვერ გაუშვა ორნამენტი და ისე ორნამენტს იღებს. ანუ ჩემი აზრით ძალიან ერთი კონკრეტული რაღაც სუბიექტური ეს არის ციგნია, მაგრამ აი რასაც ესენი ცდილობდნენ ეს ფიჩერა და ბაუჰაუსი და ასე შემდეგ მაგ მომენტს ეთანხმება რაღაც მხრივ რომ ანუ ორნამენტი მარტო გასაფორმებლად არ გამოვიყენოთ თუ რაიმე ფუნქციასაც არასრულებს როგორც არის თუნდაც არქიტექტურაში ფანჯრის გარშემო ორნამენტები რაც არანაირ ფუნქციას არასრულებს გარდა სილამაზისა ხო ეგეთ რაღაცას იწყებს თუ ვნახავ მე ამის ჩაულობრივ PDF-ს მე თავი გდოთ ციგნას და ხო შეგიძლიათ წაიკითხოთ. Masterpieces with Макарис Bauhaus-ის დაკარგულ typeface-ებზე ლაპარაკი, ანუ როგორც ხო დახურნის Bauhaus-ი. თავზეზე ხო ამ განსხვავებული იდეების გამო და რაღაცები, რაღაც ნამუშევრები, რა თქმა უნდა, შუაგზაში დარჩა, ანუ დაუმთავრებელი. და ანუ მაგის აღდგნაზე და გადიჯიტალებაზე ლაპარაკი, რომ აი როგორ მიუბრუნდნენ რაღაც წლების მერე როგორ იყო მორჩენილი და ახლა ანუ ფონტებად რეალურად მერხებად ჩამოყალიბდა. Thank you.
The influence of Bauhaus lives on, and now you can. ხო ამით იყო ნამუშევრები, სადაც მაგალითად აი ყველა ასო არ იყო ბოლომდე, ხო, დახატული და სხვა ასოებზე დაყრდნობით აღადგინეს მთლიანი ამბანი, ან შეიძლება მაგალითად არ ყოფილიყო AI ან რაღაც ეგეთი და აი სხვა ასოები რა სტილს ატარებდა იმაზე დაყრდნობით მე რე აღადგინეს მთლიანად და მე რე გამოუშვეს ესე ვთქვა. ესეც არის ერთ-ერთი მაგალითი აი რა შეზომასაც ქართული ნიშნები, საგზაო ნიშნები უშვებენ ხოლმე, რომ all caps-ით წერ, ანუ ყველა მაღალი ასოებით წერია ხოლმე, ხო, all caps-ით. რაც შეიძლება რომ ის შორიდან თვალისთვის არ იყოს მარტივად აღსაქმელი და ჯობია რომ იყოს ჩვეულებრივ, ანუ დაბალი ასოებით დაწერილი, იმიტომ რომ აი ეს ჩაცდენა და ეს აცდენა, რაც ახასიათებს ამ დაბალ ასოებს, უფრო თვალისთვის უფრო მარტივად ახსაქმელს ხდის ემას, რა ქვია. რეალურად რა წერია ხო და აქ რა ასო ხდება, ვიდრე რომ ერთ ხაზში იყოს ესე ჩაწყობილი ესე. და ანუ ესე ქუჩის ნიშნებისთვის და ეს მარტივად არა უცბად ახსაქმელი რაღაცებისთვის უმჯობესია რომ გამოყენებული იყოს ჩვეულებრივი ესეთი წარწერა. ხო, აქ არის მე ფონტს typeface რა ჩაშოთ მოყვება ხოლმე, ხო? Ultra light-ი შეიძლება იყოს, light-ი, regular-ი, medium-ი, bold-ი, heavy და black-ი. ანუ ну арсабос мере ისეთი ისინი რა ქვია typeface-ები, რასაც მოყვება მაგალითად light-ი, medium-ი და bold-ი, ან სამი ჩაშლა ან ასე შემდეგ, ხო? რეალური ის ბოლომდე ოფშენები ეს არის. ვუჩი. აი თუნდაც თქვათ, რომ ილაპარაკია სათაურისთვის, ქვეს სათაურისთვის და კონტენტისთვის კონტრასტის მიცემაზე, ხო? როგორ იმას იყენებ, ფონტს იყენებ. და ესეთი რჩევა არსებობს, რომ ერთ-ერთი YouTube ვიდეოც არის, არ მაქვს მაგის ლინკი თუ მოძებნი, მე ჩაგინდა, სადაც არის ლაპარაკი, რომ უბრალოდ რჩევა, რომ ეს არის აი თუ კონტენტისთვის აიღებ მაგალითად regulars, უნდა ჩააგდო ერთი და სათაურისთვის აიღო bold. იმიტომ რომ კონტრასტი არსებობს, ხო, ამას და ამას შორის ესეთი კონტრასტი არ განირჩევა, ან ამას და ამას შორის, ან ამას და ამას შორის. თან უმჯობესია რომ იყოს აი ესეთი ერთის ჩაგდებით კონტრასტი და განსხვავება. აქ არის ეს ესეთი ჟურნალ-გაზეთია, სადაც ყველაფერია გამოყენებული. აქ გვაქვს სან-სერიფი, აქ გვაქვს სერიფი, აქ აქვს ну, რა ქვია? სანამ ხო ისე თქვა ის რო რომან ეგ ხო არა სკლაპსერიფი ხო სკლაპსერიფი ხო ანუ წარწერა სადაც არ არის განსხვავება სისქეებს შორის აი ამ გამოყენებულ ხაზებზე სკლაპსერიფი სერიფი და სანსერიფი ანუ ყველა ის არის გამოყენებული სათაურისთვის მე რაღაც ქვეს სათაურისთვის და კონტენტშიც რაღაც ისეთი სერიფები ან იმგონი. ეს არის Google-ის გამოშვებული ქართული ფონტი, სამწუხაროდ არ გვაქვს ბევრი ესეთი ესეთი გამართული ფონტები ქართული, ანუ ესეთი მთელი ჩაშლებით და ყველაფრით. Google-მა ერთ-ერთი ესეთი გამოშვა ქართული.
ეს არის YouTube ვიდეო, სადაც ძალიან დეტალურად არის ლაპარაკი, მე რა მაგალითად რა განსხვავება monospace-სა და მაშორის ხო? შედარებით space-ებს შორის, ანუ ერთი ის რაც უჭირავს, ერთი ადგილი რო უჭირავს თუნდაც scale-ანთხელ ასოს, იმასთან შედარებით რო ვთქვათ აი ეს არის monospace, ანუ სადაც მიუხედავად იმისა, რომ ამას ბევრად დიდი ადგილი უჭირავს და ერთს ბევრად თხელი ადგილი უჭირავს, ერთი და იგივე ადგილი ეთმობა, რასაც typewriter-ები რაც იყო ხოლმე ადრე, ხო, ეგენი ტოვებდნენ ესეთ ეფექტს. If you need I've said some thing like tables for example, which is great, always monospace, meaning that so but I want to tell you numbers. We type designers spend a lot of time thinking about the shape of numbers to make them look beautiful or functional. They're monospace. If you could, they make something like tables for example, monospace numbers are really handy because they make everything align. You can also achieve layouts with like multiple columns with them. However, they are not the only numbers in the San Francisco fonts. We also have what are called proportional. Და მეორე ვარიანტი არის, სადაც აი მაგალითად 0-ს ბევრად დიდი ადგილი ეთმობა, იმიტომ რომ დიდ ადგილს იკავებს და 1-ს შედარებით პატარა ადგილი ეთმობა, იმიტომ რომ პატარა ადგილს იკავებს, ხო? ამ ეფექტის დატოვება ვერ ხდებოდა იმ typewriter-ებით, იმიტომ რომ ეს ასო რეალურად გამოკვეთილი იყო აი თუნდაც გუტენბერგის სიმაში, ხო? სტამპაში ეს ასო იყო კონკრეტულ ერთ ოთხკუთხედზე დახატული, ასე რომ ვთქვათ, ამოწეული და არ განსხვავდებოდა ერთიანი ოთხკუთხედი და ნულიანი ოთხკუთხედი. ორივე იყო ერთი და იგივე სიგანის ოთხკუთხედზე ამოტვიფრული და შესაბამისად გამოტოვებები ყოველთვის ერთი და იგივე იყო, ხო? ერთიანს არ ეთმობოდა ესეთი თხელი ოთხკუთხედი და ნულიანს დიდი ოთხკუთხედი. ამიტომ აი თუ ესეთი ძველი დაბეჭდილი ჟურნალ-გაზეთის შთაბეჭდილების დატოვება თუ გვინდა ხოლმე მაგალითად თუ რამეს ვკრებთ, ვირჩევთ ხოლმე monospace-ებს, იმიტომ რომ მაშინ ეგეთი იყო ხოლმე ეგეთი გამოტოვებები, monospace გამოტოვებები გქონდა. ეხლა რაშიც ვიყენებთ monospace გამოტოვებებს არის, რომ თუ გვინდა რომ a-line-ი კონდეს წარწერას, ხო, აი ნულიანები ერთმანეთის ქვეშ ეწეროს და თუნდაც იქ ერთ-ერთი ერთიანი რო ეწეროს, მაინც არ შევიწროვდეს ადგილი. პროგრამისტები იყენებენ monospace და ან პროგრამა მაგათა და html-ის იმას რო წარწერთ monospace-ები გამოიყენება, რომ a-line-ი ზუსტად იყოს ერთმანეთის ქვეშ და არაც ეს ერთმანეთს, იმიტომ რომ პროპორციულად არის გაკეთებული. აი კიდევ ბევრი ასეთ დეტალზე ლაპარაკობს, გახსნაზე, პირის გახსნაზე, აი რაც ვთქვი, ხო? ჰუმანიストური typeface-ები რაც იყო, რა რამდენად აქვს მაგალითად A-ის პირი გახსნილი, რა არის, რა ეწოდება ის ზემოთ აცდენილ ნაწილს გასწორებულს და ქვემოთ ჩამოცდენილს და როგორ არის შედარებითი ზომები, ხო, როგორ უნდა ავიღოთ და როგორ უნდა დავსვათ კერნინგი, ტრეკინგი და ასე შემდეგ. თუ სიღრმისეულად დაგაინტერესებთ, საკმაოდ ისე განიხილავს, შეგიძლიათ მე თავიდან ბოლომდე უყუროთ ამ კონფერენციას. აი სტრაიანის ფონტი იყო ეს. აი ეს. მე რაც გაადი, მე გაადიჯითავს რა თქმა უნდა. ეს. იმპერატორის ტრაიანე იმპერატორისთვის მიწვნილი ის ხო სვეტი რაც იყო, მე ეს გაადიჯითავს და სტრაიანის ფონტი პირდაპირ არის გამოყენებული. Grammarly can help you write quickly and confidently, so you never have to slow down at work. Stay on top. If you're sitting in a movie theater during previews. I'm pretty sorry, but I don't know what I'm saying. What's that name? Avatars. This Ryan is typeface, I'm going to say that I'm going to say that. I'm going to check the trouble with her and Avatars. Ну,
და ესეც ეს რა ქვია, რაზეც ვთქვი ხო, რომ ყველა ფილმს რა ხასიათიც აქვს, უზეთი ხასიათის typeface-ი უნდა რომ ქონდეს. ეს არის მაგალითად Blade Runner-ს როგორი ისიც აქვს ფონტი აღებული და როგორი typeface-ც აქვს დახატული თავის იმისთვის, ფილმი რა ხასიათსაც ატარებს, იგივე ხასიათის ის აქვს, ხო? მე რო ჩამოვწდეთ მაგალითად აქ Beauty და Beast-ის typeface-ი როგორც განსხვავდება, პირდაპირ ხვდებით რას გულისხმობ, როცა ვიძახი, რომ typeface-ი უნდა ეთანხმებოდეს მაგალითად ფილმის შინაარსს, ხო? ეს პირდაპირ ცხადია, რომ არ არის რაღაც ტექნიკებზე და ასე შემდეგ და არ არის ფილმი არც მანქანებზე, არც სისტრაფაზე, არც მომავალზე და ასე შემდეგ. არის რაღაც შეიძლება იყოს რაღაც ზღაპრული სასიყვარულო და ზემოთ რაც ხვდება, იყველგან ხვდებით, რომ ეს ფილმი არ იქნება ირო შეხედოთ, თუნდაც გაფანობას და იმ სხვა პოსტერს თუ თავი დავანებოთ, არ იქნებოდა რაღაც love story და ასე შემდეგ. პირველ ხო? ანუ ხასიათით წარწერა პირდაპირ ეთანხმება ფილმის ხასიათს. ესეც არის ამის ქუდის განხილვა და შეგიძლიათ რომ უყუროთ, ანუ რომ საინტერესოა როგორ უნდა დათრობ თვითონ ფილმზე რაღაც ეთქვათ ამ ქუდში და ამ typeface-ში, თქო როგორც შემოდის და როგორ მიაღწიეს ამ ყველაფერს და ასე შემდეგ. აქაც არის ისევ მოსაზრებები დიზაინზე და მოყვანილი მოსაზრება, სადაც ლაპარაკია, რომ პირიქით კონტრასტში უნდა შეგიძლია რომ მოიყვანო ანუ ამ წარწერის ხასიათი იმის ხასიათთან, რის წარწერასაც აკეთებ, ხო? რა პოსტერის წარწერასაც აკეთებ მაგალითად. ეს არის ღვინის რაღაც გაფორმება, სადაც ბევრად ესეთი ბოლდი და ძლიერი typeface-ი არ ჩაუნ და ეს რაღაც დელიკატური გაფორმებები მერე შიგნით არის ჩადებული და კონტრასტში ერთმანეთთან მოყვანილი. ანუ ფონტიც ისეთი არ აქვს. მხატვრული აღებული და ისეთი. ასე. ეს არის ქართული პოსტერები, სადაც რაც ხელით იქნებოდა და ამიტომ არის, ანუ ყველგან სხვადასხვანაირი ფონტი, ანუ ამ რო ადგე და გადიჯიტალება რო დაიწყო, ალბათ გამოგივა ერთი ხუთი სხვადასხვა ფონტი ამ ყველაფრისგან, რაც ერთ პოსტერზე არის დატანილი. ესეც ძველი ქართული სიმი პოსტერები. საერთოდ ძალიან კარგი ის აქვს, რა ქვია, ფერების პალიტრა და კომპოზიცია და ასე შემდეგ. ესეც ანუ ზემოთ რაც ხდება, ხო, ახლა ხო იქნებოდა დაბეჭდილი რაღაც, ეს იყო ხელით გაკეთებული ისინი. ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, მაგალითად როგორ შეგიძლია რომ ამ წარწერის გადანაწილებით ისეთი შეცდომა დაუშვა, რომ მე ხომ მითხოვს, რომ თუ რაღაც შეგეშალა დიზაინში, შეიძლება რომ შემანაშრომმა აზრი დაკარგოს და ღირებულება დაკარგოს. ეს არის უფრო რადიკალური მაგალითი მაგისა, როგორ შეიძლება რომ სასამართლოზე და ციხეში აღმოჩნდე მაგის გამო ეს დიზაინი, ან ის რა ქვია, საარჩევნო ბიულეტინის, ასე რომ ვთქვათ, ეს პატარა ნემსი საერთოდ რაღაც უნდა აგეღო და აქ უნდა ჩაგერჭო ერთ-ერთში, რომელსაც ირჩევდი და იმის გამო რომ დიზაინერმა გადაწყვიტა ჭადრაკული წყობა გაეკეთებინა, ეს თუ გინდა დააგერჭი, აქ უნდა ჩაგერჭო, მე ის არის მიგანიშნება და რომ ამისთვის აქ უნდა ჩაგერჭო და ამისთვის აქ უნდა ჩაგერჭო და ესე გრძელდებოდა, ხო, მაგრამ რეალურად დაიბნა ხალხი და ვერ მიხვდა რომ ეს პირველი და მეორე რა იყო, ამ პირველ და მეორეს ეკუთვნოდა თუ ისრები როგორც მიანიშნებდნენ ჭადრაკულისთვის და ხა მოხუცებიც აქტიურად იღებენ ამ იმაში მონაწილეობას და ესეთი არ იყო, რა ქვია, მარტივად გასაგები დიზაინი არ იყო და აღმოჩნდა რომ ისეთი კანდიდატი შეხვდა ყველაზე მეტი ხმა, რომელიც უბრალოდ შანსი არ იყო რომ იმაში არჩეულიყო და მე წავიდა მის სასამართლოები და აქ დაიდო როგორი რეი სოლუშენი შეიძლება რომ ყოფილიყო და თვითონ დიზაინერს აქვს ნათქვამი რომ სწორედ მაგიტომ რომ ზუსტადაც მოხუცები იღებენ მონაწილეობას და ასე შემდეგ მინდოდაო რომ დიდად დამეწერა რაღაცებიო და აქ ვერ ჩავტიეო ეს ერთ მხარეს მარტო თორა ძალიან წვრილი ფონტი გამოდიოდა და ვეღარ წაიკითხებდა, ამიტომ აქეთიკით გადავანაწილე ჭადრაკულობა და მე დაიდო ეს გადაწყვეტა მაგ პრობლემის რომ უბრალოდ შეეძლო კანდიდატები აქეთკენ დაეწერა და ანუ რომელი პარტნიორი რომელიმის წარმომადგენლები იყო აქეთკენ დაეწერა და მე მარტივა დაირჩევდა ხალხი. ანუ სწორი გადაწყვეტა, ხო, დიზაინის სწორი გადაწყვეტა, რომელმაც შეიძლება რომ არასწორმა გადაწყვეტა, მაი როგორც ამ კონკრეტულ მაგალითზეა, ასე რომ ვთქვათ, უგიწიოს იმას რა ქვია სასამართლოში და ციხეში. თუ ცუდად მასკნა, წავიდა საქმე. ესეც არის ერთ-ერთი მაგალითი ცუდად დაწერილი
ტიპოგრაფიის ესე რა თქმა უნდა გადანაწილები, სადაც ვერ გაიგეს რომელი იყო გამარჯვებული და ერთმანეთს აწუდიან იმას, რომ რომელი ამოიკითხავს აქედან გამარჯვებულის სახელს. აი, რაც თქვი ხო, ჰედლაინი, საფედი და ესე ტექსტი არის განსხვავება იმაში, რა ქვია, ზომებში და ეს არ არის ერთი ნაბიჯით განსხვავებული, ეს არის კონტრასტულად ჩაგდებული, ხო? ანუ ორი ნაბიჯით მაინც არის გადახტომა ამ ისიმეებს შორის, ზონას შორის, ასე რომ ვთქვათ. და იერარქიას ქმნის, ხო? რაც გვინდა ხოლმე რომ შევინარჩუნოთ და იმას ვქნათ, რა ქვია, შევქნათ იერარქია, კონტრასტი, რომ ანუ თვალი პირდაპირ თვალის ყურადღება შენ წარმართო, ასე რომ ვთქვათ. ეს არის მაგალითი იერარქიის გარეშე წარწერის, სადაც ვერ გან კონტენტი გეკონება ყველაფერი და ვერ გაიგებ რა არის მნიშვნელოვანი, ასე რომ თან პირველი რა უნდა წაიგით, ხო? ეს არის რაღაც ლიმიტების იმაში იერარქია, ანუ არის კი ბატონო რაღაც განსხვავება, მაგრამ აი როგორც თქვით, ხო? საკმარისი კონტრასტი არ არის მიცემული. შეიძლება ეს რაღაცა იტალიქსია და რაღაც განსხვავებები არსებობს, ეს არის მაგალითად ვოლკაპსი და ეს არის ჩვეულებრივი წარწერა, ხო? და ანუ ვითომ ეს სათაურია მაგითო, ხო? ვითომ რაღაც განსხვავება მისცეს, მაგრამ საკმარისი კონტრასტი არ არის. კი ბატონო, ამასთან შედარებით განსხვავება გვხვდება, მაგრამ კონტრასტი არ არის. მაგრამ ეს არის რაღაც უკვე ვითარდება, ხო, სიტუაცია და ისეთი შედეგი აღარ არის. ან პირდაპირ ითქმება, რომ რაღაც განსხვავება არსებობს აქ, აი თუნდაც ბოლდით გამოიყო, რაც მნიშვნელოვანი იყო აქ სათაურები. მე თვითონ სათაურებში ჩაშლაც რაღაც გამოიყო, მაგრამ საუკეთესო დიზაინი ეს არის. დიდი კონტრასტი ქვესათაურსა, სათაურსა და კონტენტს შორის, ხო? ეს შედეგი გვინდა რომ მივიღოთ. რაღაც მაგალითი მოვთო. არც ავშალა. თალე ერთ-ერთი ძველ პოსტერში არის ძალიან კარგად. მე გადაკეთებულიც მქონდა, თუ ვიპოვე, ის გადაკეთებული არ მაქვს ახლა და არც უნებული, მაგრამ თუ ვიპოვე აგიტვირ თავთ. აი. მე ეს მქონდა მე გადაკეთებული, ანუ ისეთ კონტრასტზე, ხო? აი როგორიც არასაკმარისი კონტრასტის დროს შეიძლება რომ ისეთ შედეგს რომელიც არასაკმარისი კონტრასტის დროს შეიძლება რომ მივიღოთ, ხო? რეალურად რა არის ახლა გაკეთებული? ეს ამ ერთ ნაკლებას რო დავაკვირდეთ, ხო? ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის რეკლამა ice tea-ს. და ეს ერთი ძინადადება ისეთი კონტრასტით არის დაწერილი, რომ რეალურად ერთმანეთისგან არ გამოიყო, ანუ არ დაიკარგა. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანისთვის ძალიან კარგად არის ხაზი გასმული. კონტრასტია ფერში, ზომაში, ფორმაში, არ ვიცი, გადანაწილებაში და ყველაფერში, ანუ ყველანაირი თუ რამე საშუალებას გვაძლევს კონტრასტი და იერარქია, ყველაფერია საუკეთესოდ გამოყენებული აი ამ პარაგრაფში. აქაც უყურა, აქაც რო დავაკვირდეთ, ხო? ერთ ძნელება წერია, მერე გამოყოფილია ეს უფრო დიდი ზომით, ბოლდით, პლუს ხაზია გასმული უფრო მეტი იერარქიისთვის, აქაც რაღაცას ყურადღება, რაღაც ხაზები ყურადღებას იქცევს, ხო? რეალურად ძველი პოსტერების პრობლემა რაც იყო, ყოველთვის საჭიროზე ბევრად მეტი ტექსტი ჰქონდათ ხოლმე დატანილი და აი რაღაც მოთხრობას გიყვებოდა ერთი პოსტერი, რასაც ანუ შანსის რომ ბოლომდე ყველას წაეკითხა იყო ნული, ანუ იმას ბოლომდე არ კითხულობს, ხო? აქ რაღაც გამოსწორებისკენ მიდის ეს ყველაფერი, რომ ეხლა კი მაინც წერია ეს რაღაც სტატიასავით რაღაცასთან, მაგრამ აი აქ უკვე შემცირებულია ესენი ინფორმაციები, აქ იყო ხოლმე რომ აი step by step რაღაცები რომ ამითითებული, აქაც დიდი რაღაცები ეწერათ ხოლმე და უბრალოდ ის ჯერ არ ქონდათ გააზრებული რომ არ ხდება ეგრე, არ კითხულობს უბრალოდ ხალხი რაღაცას, ხო? მარტივია მოკრა ინფორმაცია და მინიაცოდა და აი ეს ოდნა ისკენ არის უკვე თანამედროვე პოსტერებისკენ ისწავლოს. დაჭურთულობითაც თუნდაც ძველი პოსტერების პრობლემა იყო ყოველთვის დაჭურთულობა. აქაც არის რაღაც შემთხვევაში ეგ პრობლემა, მაგრამ მაინც უკეთესობისკენ არის წასული აქ სიტუაცია. კიდევ ერთხელ მაგალითი გავიტანოთ, ხო? ესენც ახო აი ამ ტარის ისაკარეს არის ლინკი, შეგძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ.
აქ კიდე რა გვაქვს? ერთი ორი ლინკი აქედან ჩაგიგდეთ უკვე. ხან მე ძირითადად მე რასაც ვიყენებ ფონტს Google.com-ი არის Google-ის უფასო ფონტები, ანუ ლათინური რაც არის. Fonts G არის ქართულისთვის, რასაც ვიყენებ ხოლმე და Web Fonts G კიდე რაც ჩაგიგდეთ, ხო? როგორ ხდება ახლა მაგალითად, ნახოთ Fonts G-ზე. ეს არის ჩამონათვალი ქართული ფონტები. შეგვიძლია რომ აქედან არის მგონი, აი ფონტებში გადავიდეთ, ზემოთ და იქნება უკვე ჩაულობრივი გრძელი ჩამონათვალი რაც არსებობს. ნუ გააჩნია ხო რაღაც მოგეწონება მე. მაგალითად შეხვალდა, აქ არის გადმოწერა და გადმოწერ, ხო? იმის დაყენებას მე ნახავთ როგორ უნდა. იგივე არის ვებ ფონტებზე ქართულში, სამაგალითად ვებ ფონტებს ავირჩევ და აქ არის ჩამონათვალი ამ ვებ ფონტების, ხო, რაც ვებში გამოიყენება ხოლმე ძირითადად, ანუ რაც უფრო სუფთა და ისეთი. მოერთერთი რომ მოგეწონება, არ ვიცი აქედან რომელი არ მაქვს ჩამოწერილი და დაყენებული, ხო? მოდი ეს ვცადეთ, აი მაგალითად მომეწონა ეს ფონტი. აქ არის ხელით დაყენება, ანუ ეს უბრალოდ გაჩვენებს ამ ყველაფერს, არის ხელით დაყენება დიზაინერებისთვის. მე არის გადმოწერა. და ჩამოვიწერება zip ფაილი, ხო? ანუ დაზიპული showing finders მივცემთ. უნდა გავხსნათ ჩემთან ორი კლიკი. ანუ თქვენ შევდივართ ჩორ folders ამოგვიღებს zip-დან და შევდივართ folder-ში. folder-ში იქნება ფონტები და ფონტებში უნდა მოვნახოთ ttf ფაილი, ხო? შეიძლება რაღაც შემთხვევაში იყოს otf ფაილი, ანუ true type ფონტი და open type ფონტი, ეს ის არის open types, უბრალოდ მეტი არჩევანი აქვს და დიზაინერებისთვის უკეთესია. მეტი type მობილურია ესე. არ აქვს მნიშვნელობა. ან TTF იქნება, ანუ TTF-ი ას თქვენ აი არა Windows-ზე ის არის იქნება მარჯვენა კლიკით და აქ იქნება install-ი, მგონი პირდაპირ მარჯვენა კლიკით და install-ი, ეს უშუალოდ მახსოვს, მარჯვენა კლიკით install. იმის შემთხვევაში, მაგალითად Mac-ის შემთხვევაში, ორი კლიკით მერე install ფონტი და პირდაპირ ჩააგდებს, ხო, ფონტებში. ეს უკვე არის დაინსტალირებული ფონტი, შეგვიძლია რომ შევიდეთ და რა ერქვა. ეს გადმოწერეთ, ხო, Arial Bolt. შეგვიძლია რომ უკვე აი ამ ჩამონათვალში. ამ ჩამონათვალში ვიპოვოთ Arial Geobolt, აქ სადღაც იქნება შეგვიძლია რომ ეს წავშალოთ აქ სახელი რაც ეწერა გადავალოთ რესურსზე და არაფერი refresh არაფერი არ უნდა პირდაპირ ჩაგვიგდებს ხო და ამას დააყენებს და შემიძლია უკვე რომ ამით წერ. იგივენაირად ხო ეს web fonts-დან, იგივენაირად არის fonts-დან, ამას გადმოწერ და ისევ zip-ს გადმოგიწერ და გზამერა ისე იგივენაირია. ეს არის Google Fonts-ი, ანუ ლათინური ისინი ინგლისური ფონტები, აქაც რა თქმა უნდა ფერად მეტი არჩევანი გვაქვს ვიდრე ქართულში. გვაქვს კატეგორიები როგორც თქვი serif-ი, sans serif-ი, display არის სათაურებისთვის, ხელნაწერი და monospace-ი. ხელნაწერი ცხადია რაც არის, monospace-ი რაც თქვი, ხო? ანუ რა გამოტოვებები ერთი და იგივეა, ანუ რაც გაჩვენეთ იმ ვიდეოში, ხო? რაც ძველ type-ებს ჰქონდათ, ხო? ამას თუ გავნიშნავ მაგალითად დამიტოვებს მხოლოდ monospace-ებს და შემიძლია რომ აქედან ავირჩიო, ესე შევალ მაგალითად აქედან დაუნლოდ ფემილით გადმოწერ და ისევ zip-ს გადმოიწერს და ისევ იგივენაირად მოვიქცევი, ან შემიძლია აქვე მაგალითად ოკეი, შევიდეთ და იქიდან გადმოწერ. აქ რასაც გინდა დატოვებ იმას მონიშნულს, ხო? თუ გინდა რამოდენიმეს დატოვებ მონიშნულს და ასე შემდეგ. serif-ები მაგალითად. შეგიძლია რომ სახელით მოძებნო, თუ იცი ფონტის სახელი, შეგიძლია დაწერო მაგალითად. ერთი წინადადება, სადაც სამბანის ყველა ასოა გამოყენებული, რაღარ მახსოვს რაღაცა, სწრაფი.
რაღაც ქვია. მაგრამ ეხლა მოკას ვერ გავიხსენებ, იყოს. და ანუ ძინადელება დაწერო რის დაწერასაც ცდილობ ხო აქ და აქ პირდაპირ ნახო როგორ დაიწერებოდა რომელი ფონტით ის და ესე პირდაპირ შეარჩიო და მე გადმოწერო ხო რომელიც რომ დაწერილს მოგეწო ან შეგიძლია მაგალითად ეს პიქსა ზომა შეუცვალო და პირდაპირ ნახო რომ იმ ზომაზე როგორ იქნებოდა რომელი ფონტი და მე ის მიხედვით გადმოწერო და დააკეთებ ხო Ja, ich sage, es ist schon die Archivani. Es ist ein Google-Extension, ja, sage ich, es ist ein Extension, wir haben eine Bullmoxta, ein Rom ist seit Rom ist am Schrottchart, der Tag da, Ragaz ist der Rom Mietan. რაც საიტებს დაბლოკილი აქვს ეს ინფორმაციის გაცემის ის რა ქვია. აი რაღაც იმასთან რომ მიიტან წარწერასთან აქ გიწერს რომ ეს არის რობოტი. Okay. აი Google Sans-ი მე ფერს გიწერს, ეს ფონტი რა ფერით არის დაწერილი, თუნდა რა დააკოპირო მაგალითად საიტზე რაღაც მოგეწონა ხო, ესეთი extension-ია, ხო, ის გამოვთავ. ამიტომ გამიჩო End sessions to achieve it. Okay, ხო, ეგეთი extension-ია, ეს არის საიტი, სადაც შეგიძლია რომ მაგალითად რამე ფონტი მოგეწონა, წარწე რაღაც ფოტოზე მოგეწონა მაგალითად, ხო? მაგისთვის მაქვს ესეთი ესა რა ქვია, ლინკი კიდე ჩაგდებული, სადაც რაზეც ვიძახდი რომ ყველა ფილმს თავისი ფონტი აქვს მეთქი, ესეთი საიტია, რომ გიჩვენებს რაღაც წლიდან რაღაც წლამდე ფილმები როგორ ქუდებს იყენებენ, ანუ როგორ ფონტებს იყენებენ ამ ქუდისთვის რა შესაძლოა, რასაც უკეთებენ ხოლმე ამ დიზაინს, ოკეი, აქ წერია რა ეს არის ფილმია და მე რა ეს არის გამოყენებული ტაიპი მაგისთვის. და შეგიძლია რომ ნახო მაგალითად წლიდან წლამდე როგორ იყო განსხვავებული, რომ მაგალითად ეს არის 1920 და როგორი ისინი იყო. როგორი ტაიპებს იყენებენ. ხო და მე გვაქვს მაგალითად 2019 და ეხლა როგორ უფრო რაღაც გეომეტრიული ფორმები შემოდის. უფრო როგორ ფონტებს იყენებენ. და თუ საკმარისი განსხვავება წარწერას და იმას შორის, background შორის, რაზეც წერია თუ მოგვეწონა მაგალითად ეს დოკუმენტი, რომ ვნახოთ რო ი ვთქვათ რა იმით იყო რა ქვია, რა ფონტი არის გამოყენებული, ამაზე ალბათ არის საუბარი. რო ვთქვათ, სადღაც ვნახე ეს ფოტო და მომეწონა ხო, მე შემიძლია რომ ავთვირთო ამ დავსერჩო ეს ფონტი, აქ მეუბნება რომ მოვჭრა. აი თუ სადღაც წერია მაგალითად ის წარწერა ის. მოვჭრა ის ნაწილი ვთქვათ. თუ არ მინდა რომ რამე სხვა ბექგრაუნდმა ხელი შეუშალოს, მოვჭრა ეს და მე რა უთხრა რომ იმას ქნას რა ქვია, დამეჩოს სხვა ფონტებთან და აქ მიყრის დაახლოებით რა ფონტებს გავდა ეს რო უფასო შემთხვევაში, აი აქ უფასოები რეებიც არის ხო, აქ ზოგიერთს ფასი. უფასო შემთხვევაში გადმოწერო და დაახლოებით მაინც მივამსგავსო, ანუ ეს ხასიათი მაინც ეჭიროს ფონტს, ეხლა შეიძლება ზუსტი ფონტი ვერ მომიწერნოს, მაგრამ ხასიათი მაინც ეჭიროს ფონტს ისეთი, რომ მეც ესეთი ხასიათი დავყვა ჩემ დიზაინში, ხო, თუ მომეწონა ის რაღაც კონკრეტული ფონტი. და მაქვს კიდე ეს არის საკთან კარგი ისინი ახომე. ტიპოგრაფიული პოსტერები.
და მათი მაგალითები ხო ანუ ესეც კიდე ერთ-ერთი ის არის განხრა ესე რომ ვთქვა რომ ხო იყო მაგალითად არქიტექტურულ პოსტერებზე რაც ვილაპარაკეთ ხო გრიდზე დამყარებულ პოსტერებზე ეგ იყო იმას სვის თაილი რაც იყო ხო ეს არის მაგალითად ტიპოგრაფიული პოსტერები სადაც ძირითადი გრაფიკული გაფორმების ობიექტი არის წარწერა და ტიპოგრაფია და ასე შემდეგ ხო ესენი სი მაგალითები გვაქვს აქ და შეგიძლიათ ხოლმე რომ თუ დაგაინტერესებთ ეს ტიპოგრაფიული იმის განხრა შეგიძლიათ ხოლმე რომ ესეთი ის აიღოთ ინსპირაციისთვის დათვალიერებთ ხოლმე მე ძალიან მომწონს აქ რა პოსტერები საქმე ხოლმე გამოტანილი ხო და არის მე ჩაშლები და ყველა არის ტიპოგრაფიული ანუ თუ კონკრეტულად ეს განხრა გაინტერესებს ეს საიტი ეს არის რა ქვია საუკეთესო ეს არის ოფშენი ამისთვის ინსპირაციისთვის ხო შეგძლიათ მოწონება რაღაცები და მაქვს კიდე ახლა გადავიდეთ პრაქტიკაზე მალე თორე აღარ მექნება და ხო ახლა აქ მექნება ძველი ისინიც რადგან ჯეოლოგის ის არის კალიგრაფერი ესეთი საიტია სადაც აი თუ გე დავიდ კარსონება თავი შეგიძლია რომ შენი ფონტი გააკეთო ხაია ქავირჩი მაგალითად ქართული არ არის სამწუხაროდ რა თქმა უნდა ინგლისურს ხო და აქ მიჩვენებს რა ასოების დაწერა შემიძლია და მე რა ვაჭარ ტემპლეიტის გადმოწერას და შემიძლია რა აბიჩონ PDF-ian PNG სრულად ოკეია. თქვენი ხმა ჭედავს ძალიან. ო, ჩემთან ჭედავს. Ну, да, это справли, а я не знаю. Окей, я вам скажу. დაიდია ყველაფერი. ხო, ერთ ტემპლეიტზე დაიდია მაგალითად. კაფსიდან A-დან Z-ამდე და დაბალი ასოები A-დან Z-ამდე, ხო? ახლა მას გადმოწერ. Save. შემიძლია შევიტან Photoshop-ში, Illustrator-ში სადაც. ხა. და ანუ ჩემი ფონტის შემძლია არც ის ათობით ვხატო ეს ასოები და მე ჩავდო ამ ოთხკუთხედებში ხო შემძლია რომ ამოვბეჭდო ეს და ხელით ჩავწერო და დავასკანერო და ჩემი კალიგრაფია ანუ ხელის რეალური კალიგრაფია რაც მაქვს ის მქონდეს საბალი ხო მაგალითად გაჩვენ და ასე შემდეგ ხო აქ რაღაცა მაუსი მაუსი არა
Да, я хочу, чтобы я капитану Магалитад пьянчат, десктоп сетап. Ախո ի՞նչ չանը ծորած կա դմուծերը, դեսկտոպսը տալդեպ, այսիքն է ուդարատք ունդա տախոցել դա բոլոնդա շերս է բուլի, ակ չէ մի ձիմ է պիստա ծերտիլ է պիստա ծերած չէ մի ձլիա, դա մեր է կրասեց մե ուգնեվ Mock, mock, open. Պրակտիկուլ ձը գադավիտետը թու արի մասկի կնետրակույը, թու արջամուգից արի այդ պրակտիկուլ սպոտովի չամածարդ դա այսեցի մասի սասրակույը, դա գեներ իրեպ սիկամդ է։ Ավոշ են է բանվոնց, այն տետայվատ կատամի կետեպս, անու տետայվատ, այո տեվ տետայվ իս օպշենի մակ շեմիցլի է կատմուծ էրո էրթերթին, դա շեմիցլի է մսքները կվի է, դա ավենոր որ չվողրովրույվ վոնտի, կավխսնի, ավեն ստիրաղաց սախելի եք, թե մեր ուկո շեմիցլի արով, թուք ատրոգործ սխվա վոնդիս շեմ տխողաշի կալկետ ես, տաղցերո դա ակմով ձեպնով։ Հայ ես արիս չեմ վոնդի, դա եխլ տաղցար մագայութատ ռայխով, ադա բողոնդ ես արիս լովեր կեիս է բիսատաց համին հատի այսին դա, ես արիս չեմի այս ռակվիրա, ապեր կեիս էպ սրաստվայլովից մի ուխատեխով, անու ես ենի մողոն
ხენ როგორც განიხარდებათ ესე რა თქმათ არ ვიცი რა თქმა უნდა თუ გინდათ თქვენი ფონდის შექმნა შეგიძლიათ დახატოთ ეს ყველაფერი კარგად დავამაზრდოთ და მე ის ფონდად გადააქციოთ გონი მონოსპეისია იმიტომ რომ სხვა ოფშენი არ გვაქვს ანუ ეს არ გაითვალისწინებს სიგანეებს და ასე შემდეგ ესენი გაგიგეთ ყველა გაგვთ ყველა ფრისპის ეს გავხსნ ახლა მე და გახსენეთ თქვენს და ვნახოთ ეს ხო რაღაც გავიარეთ მგონია type tool-ზე უკვე ვაუ ჩვენ თეთრს რომ ნორმალურად გამოჩნდეს და ამრჩევ ნორმალურ ფონტს ხო ანუ მოდი გამოვიძახებ პირდაპირ ეს და characters და параграфს ანუ ის მოყვება ეს უჯრა თავისი ქარაქტერი და параგრაფი ხო რაც უნდა ვიცოდეთ პირველი არის ფონტების გადარჩევა საიდანაც შეგვიძლია როგორც თქვენ ჩაოლებული ჩაგვიჭდება ახლად დაყენებული ფონტი აქვს შემიძლია თუ რამე ოფშენი აქვს ფონტს გვერდზე ნახო და გადავირჩიო თუ იქნება ესეთი ჩაშლა პირდაპირ ავირჩიო მაგალითად ზომა რაც არის ან გავგადამნიშნო და გავუწერო ხედით შემიძლია ეს მეორე ოფშენი რაც გვაქვს type tool-ით ხო box-ის გახსნა და პირდაპირ ესე კონკრეტული საზღვრების მინიჭება წარწერისთვის ანუ ერთი კლიკის მაგივრად box-ს შემოხაზავ და იქ ჩამიწერს ხო ასეთ შემთხვევაში გვაქვს არჩევანი რომ დაშორება განსაზღვროთ ამებს შორის ანუ მაგალითად შემიძლია რომ გადავიწერო აქ ნახოთ და იქნება ერთმანეთზე მიმჯდარი შემიძლია ჩავწერო მაგალითად 600 და იქნება ესენი დაშორებული ხო გაჩნია რამე მაგალითად 300 როგორც იყო ეს არის ტრენინგი ანუ ერთ 200-ს შორის ჩავდგები ან მონიშნული აღარ მაქვს ხო ერთ ადგილას ჩავდგები და აქ ვეტყვი რომ მაგალითად აი ჩამოვშლი და მინუს 5 აიღოს ხო მინუს 100 ნახოთ ანუ ბევრად დაახლოვდა და დაუახლოვა ეს 200 ერთმანეთს. თუ მაგალითად კერდინგი სწორად არ აქვს ფონტს გასწორებული, შემიძლია რომ მე ეს ჩემით გავაკეთო, ხო? ან მონოსპეისები, მაგალითად ჩემით მე რაღაც შემთხვევაში დავაპატა. ეს არის ხო, ლოკალური უფრო, ანუ ერთ ადგილას ჩავდგებით და იმას დავაპატარებთ, ან გავზრდით თუ ერთმანეთზეა გადამჭდარი რაღაც შემთხვევაში, ხო? ცოტა ცოტი გლობალური არის მეორე, ანუ tracking-ი, რომელიც აი ძალიანად ახლა control and command 8 ძალიანად მოვნიშნავ, რომელიც პირდაპირ მიუქმნება tracking-ის ოფშენი, რომელიც ძალიანად დამიშორებს, მაგალითად აქ თუ გეტყვით იყოს 200, ძალიანად გამიწევს, ხო, ამებს ახლა ერთი კონკრეტული დაშორება და შემცირება გამოტოვების და გაზრდა აღარ არის, ხო, ანუ ძალიანად გამიწევს ამასოებს ერთმანეთისგან ან პირიქით თუ პირიქით მომწევ თუ მინუსებში გადავა კონსტი იქნება ხო უფრო ერთმანეთთან მიატყობს ამ ხერხი რაც თქვი რომ ფოტო რო შემოგვაქვს იმას პროპორციებს არ ცვლით ანუ რა სიმპლი დიზაინის არის რომ ეს ფოტო იყოს გაწელილი ან დამახინჯებული და არ ვუცვლით ასევე წარწერას ამ იმებს ხო ანუ ესე არ წელავთ არც ერთ შემთხვევაში სიმაღლეში არ ვაპატარებთ და არ წელავთ ხო ანუ ამ პროპორციებს არ შევცვლი არც ერთ შემთხვევაში თუ მაინც და მაინც კიდევ ერთხელ თუ ჩემი მიზანი პირდაპირ ეგ არის.
ამიტომ ამას არ ვეხებით ეს არის ეს სიგანსი მაგრამ ამას პროპორციებს არ მასშტაბით ხო ვიცი ეს არის პირდაპირ ბოლდი თუ აქტან ოფშენი არ აქვს დამიხრის იტალიკსი არის ოლ კაფსი ანუ ყველა ასომარყვა აქტო არის რეგულარული ოღონდ კაფსია ოღონდ როგორც ხედავთ ჩამიწია ქვემოთ პირველი ასოს განსხვავებით არის მაგალითად პროცენტის შემთხვევაში არის შემიძლია რომ ქვემოთ დაუწერო შემიძლია რომ ხაზი გავუსვა ან ხაზი გადავუსვა ხო გაჩნი რომ ესენი უნდა ჩავაქრო თუ არა Branching characters მეტი ისეც არაფერი აქვს. Paragraphs აქვს მარცხნივ სწორება, რაც საუბრად სოარჩევანია ესე რომ თქვათ კითხვადობის მხრივ, იმიტომ რომ მარცხნიდან და მარჯვნივ კითხულობთ და ეს მხარე თუ არ იყო A-line-ით ესე სწორად გასწორებული თვალის ყურადღება იბნევა ესეც შეტყვილი თუ დაგხვდა, მაგალითად. ცენტრებს და აქ ესე ის სწორი მოჭრით აღარ გვექნება. გასწორება. ამჩემ მაგალითად ცოტა ტექსტი თუ გვაქვს რაღაც მაგალითად სამი წინა დადება, იმიტომ რომ ოკეია, ანუ სი არ დაიბნევა თვალი, თუ მაქვს რაღაც დიდი ინფორმაცია, მაგალითად ჟურნალებს ეს კოლუმებია, ხო, ხო, მაინც არ მიუხედავად იმისა, რომ შუაზე შეიძლება რომ გასწორდეს ხო მაინც მარცხნივ, ხო, გასწორება, იმიტომ რომ იბნევა თვალი და და დაიკარგოს თვალის ყურადღება, მაგრამ ხომ ესე გასწორება. ეს არის მარჯვნის სწორება, რაღაც შემთხვევაში შეიძლება მარჯვნის სწორებაც გამოგვადგეს, ხო, გამოვიდეთ. ეს არის შემივსებს ამ ბლოკს, რაც კიდევ ერთხელ ჟურნალგაზეთებში გამოიყენება ხოლმე კოლუმებს, თლიანად შესავსება დროს სუბთა ერთი კოლუმი იყოს, ანუ აქ რაღაც შეტეხილები არ გქონდეს. ეს არის უბრალო იგივე და ბოლოს ერთი წინადადება რომ მქონდეს, ერთი სიტყვა რომ მქონდეს დარჩენილი, ხო, ბოლოს ჩამოსული იმას. იმას დამიტოვებდა შუაში, ეს დამიტოვებდა მარცხნივ, ეს დამიტოვებდა მარჯვნივ, ხო? ეს თვითონ სიტყვას დამიყობს ისე, ბოლო ოფშენი, სიტყვას დამიყობს ისე, რომ მთლიანად გაიწეოს ამ ყველაფერში. აქაც რაღაც ესეთი ოფშენი აქვს, რომ შეიძლება მთლიანად შემოწეული იყოს, რამდენიმე პოინტით მთლიანად მარჯვნივ შემოწეული იყოს, აბზეცი გავუკეთო პირდაპირ ზედა დაშორება გავუკეთო ან ქვედა დაშორება გავუწერო პირდაპირ, ან თელ ტექსტში მე ის გამოვიყენო და ხელით არ გამიხსნას ეს სასწორები, ხო? ეს არის სუ ტაიპის ოფშენი. ხო, ეს კიდე მონიშნა, რაც შეგვიძლია რომ მაგალითად დავწერო ეს რაღაც და პირდაპირ მონიშნაში შეიყვანოს, ხო? ყოველდეს აღარ დამიწერს იმ სიტყვას. ესე პირდაპირ მონიშნაში შეიყვანოს. მოდი ახლა გავაკეთოთ ისევ ეს რაღაც, რასაც ვაკეთებთ ხოლმე, ანუ ეს სიტყვაზე ეს ჩამაგრება. ოღონდ გავაკეთოთ ესეთი რაღაც, რომ აი ჯონ ლენონისის ჩანდეს რა ქვია მარცხენა ნაწილი ჩანდეს და მარჯვნივ იყოს ცნადადება და მხოლოდ იმ წერილებს ჩანდეს დანარჩენი ეს ვიზუალი ხო პოსტერი. და როგორ გაკეთდებოდა ეს? რა თქმა უნდა, ანუ რამოდენიმე გზა იარსებებს ამისთვის, მაგრამ ერთ-ერთი შეიძლება იყოს ესეთი რაღაც, რომ გავხსნათ ეს. უკან დავუდოთ ერთი ლეიერი, რომელიც იქნება თეთრი, თეთრს შემოვიდან და ჩავასხავ, ახლა ეს უკან ჩაის ხა ის თეთრი ფერი და პირველ რიგში უნდა გავხსნა ამას მასკა, რომელსაც მოდი ჯერ აღჭიოთ შუა ნაწილი რა იქნება, ხო? control edit გამოვიცხებ რულერებს, სახაზავებს, როგორც ვთქვით, ეს პირდაპირ ეწებება შუა ნაწილს. თუ გინდათ რომ დავწუნდეთ შუა ნაწილია, control tit გამოვიცხებ bounded box-ებს და ამას თუ ემთხოვა ეს ის სწორედ დაგვსვია. მე რა გადავალთ ისევ მასკაზე და ამ ოთხკუთხა მონიშნას აღირჩე, მონიშნავ მარჯვენა ნაწილს. და შავს ავირჩევ ფერის ჩასმას და აქეთკენ შავს ჩავსხავ აი მასკაში. აქეთ ნაწილი მაქვს თეთრი, აქეთ ნაწილი მაქვს შავი. შავში არჩევს, თეთრში ჩავს, ხო? მე გვინდა control D, ანუ deselect. ეხლა აქ გვინდა რაღაც წინადადება და მე გვინდა რომ მასკაში ეს წინადადება გამოჩნდეს უკან, რაც გვაქვს ეს ვიზუალი.
type tooling. That's a lot. I'm a bold font. I read it quaint, so it's really off the camera. It's the sugar that's the bar. All you need is love, Magalitat. I also said it to sit what to Mazia upset sick. I was sort of out to look what Marts and a story about it. Semodan, it was Bodhi, who could get her time. Is it like Chitra's clever? Bodhi, da, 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 okay, control T. But now go at it. Minda ro amisi martsxena natsili es shavi natsilebi rats aks qualaperi anu ekhebodes tunats isero eseni qvetdes ekhebodes am posters soma sheizleba ro dotitos ეხლა მინდა რომ წარწერაში ეს წარწერა არ იყოს და ამ წარწერაში ჩანდეს უკან რაც ხდებოდა ამას მოვაშო. ა როგორ უნდა გავაკეთოთ? ოღონდ ეს თეთრი ნაწილები არ დაგვჭეს. უნდა გავაკეთოთ. ორი გზა მახსენდება მაგალითად. ერთი არის რომ დავაკოპირო ფოტო წავიღო წარწერის ზემოთ, ჩავამაგრო წარწერაში და маска цабушало марჯვენა კლიკით цабуშე маскას ერთი ოფშენი მახსენდება ეს მეორე რაც უმჯობესია რა აი თქვა ამდენი ლეიერი აღარ დამჭirdეს იქნებოდა რა კონტროლზე უკან არ ვაკოპირება ფოტოს უბრალოდ კონტროლით კომა ხო გავარანცხავზე და კონტროლითაც დავაჭერ და გავაწევ წარწერას გამოვუთავ თვალს წარწერას გადავალ პოსტერის მასკაში და მინდა ბრაში თეთრი ბრაში ჩვეულებრივი თეთრი ბრაში ოდნა ჩაკეტული ჩვეულებრივი თეთრი ბრაში და маскидан амовшли ам шав нацилс ану гаватетре реалურად პოსტერი გამომივიდა ასეთი маскаში რო შევიდე ალტით маска გამოიყურება ესე ანუ მხოლოდ შავ ნაცილში არჩეს გამომივიდე უკან ეს გვაქვს ესეთ ხო რეალურად ესეც აღარ მიჩნდება და გამომივიდა რომ ერთი ლეიერით მოвахერხე ის ყველაფერი რასაც წინაზე სამი ლეიერი დამჭირდა ხო მე ამას რას გავუკეთებ თქო არის ესე დამოკიდებული ხო? რაღაც მე შემიძლია რომ გავაგრძელო რაღაც. ეს თუ უშნოდ დაყვება პრობლემა არ არის ხო? ამას შავით წავშლი. აი ეს მე შეგიძლია მსგავსი მიდგომა დიზაინი რამე ნებისმიერ აი რად გამოიყენოთ თქვენს დიზაინში. საჩნი. ესე ხო? ოღონდ ხერხი გვაქვს, რომ ეს რაღაც გაკეთება შეგვიძლია. ძალიანად маскის ფუნქციების გამოყენება. маскის ის დახმარება. პარმიტეს. маскა. შოუთ. კიდევ რა გვაქვს? აი ეს კაცი შემომიტანოთ ხოლმე. და ისევ ნახოთ ესეთი რაღაც. მე ერთი პერიოდი და ეხლაც საკმაოდ ესეთია პოპულარულია. წარწერაში ეს ჩასმული რაღაც ხო ნახეთ ხო როგორ კეთდებოდა ეს ჩასმა წარწერაში და გავაკეთეთ უკვე და გავიკეთეთ, მაგრამ ერთი პერიოდი ყველაზე მასე უფრო პოპულარული იყო წარწერაში ჩასმულია ეს დიზაინი, მაგრამ რაღაც ნაწილები გადმოსულია, ანუ რაღაც ნაწილები ჩანს მე რო გავივით ტრენდულ სტილებს იქ კიდე იმას გაჩვენებთ ეგეც იმას ხო დიზაინს
ein. Sie ist als Raschmakan, Bolum de Aracho, Makatz, Amschat Hoshitz, Espirla, Bris ist als Rasch. Dann geht hier als Rokalak. Noch ein Schild dabei ist Osteri, Hofsni, Tabukwas, da finden wir halt jetzt Zazer. Zazer, da geht es. Achso, da wird es Kogol, Hosetisch. Da geht es auf Rame Bolt. Da wird auch mal bin, Ctrl-T. Gavzardot ist er. Roll, Ravaz, Tani, Daupar. Das war. Na, ich muss. Ertirat, so eine Gavag, etwa klar ist es, Räum, Potos, Dabdeb, Elis, Semot, der Chava Magreb, Ho, Erti, Ravaz, Gavag, etwa, Chava Magreb, Ulias, Echlam, Chirdeb, Tetale, Biromelitz, Gadmot, Deboda, Els. Germody, I must contract for your background at Tetri, Daudot, several words to mention for Ashiro's country like the Akondes. Background at Daudot from Tetrista. Vinda, Kidevert Poto, Kidevert Homacopilum Potos. Amovacte, Elidan, and Mr. Altit Midivarda. Magde Belidan. Da, Daudde, Elis Uga. Chavo Krob Elze Chamagrabu Potos Twals, Rob Chandes Ragad Mutsteboda, Am Els, Ugana Potodan, Da Pentuls Fubunda Bissets in a Zeratus Tho, Shaping of Pentuls Shachauda, Mov Mishna, Ragadat Steba Els. Sache morgen schnell, ich war arg auf Schritt. Forma sei ja kein Mobile, schon fast dann da. Es ist die Forma, jetzt mit der Amelie Skarde, Chandes geht der Hau, meist die Forma. Die Kamera hat sich gut. Kommandiert sich auch nicht über da. Was haben wir? Shapes. Was Shapes Twals? Kamera hat sich gut. Die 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 Kamera hat Das ist ein bisschen Maske, das man nicht mehr so gut bewertet. Jetzt muss ich mich hier tätschen, ich select color range, ich habe zwei getötet. Jetzt muss ich mich hier tätschen, ich muss aufs, jetzt muss ich mich gar nicht schauen, mit Obst und Mikrobs. Es ist ja was. Am Schäfst aufschluss, ich habe daran in der Ramaglia ist Foto, das ist die Nase toll gemacht. Ich habe es nicht mehr so. Ich habe es nicht mehr so.
Film is live, magalitad sheidleba igos rakvia. Eventis posteris dizayni vigatsis live ya ase shemdeg ase shemdeg da ise igos kaponebuli sheidleba igos arvitsine. Rame kho? Araps mishnoba, rasats aprobem sheidleba itsinebebis pirveli. Also ase gavaketot famasat da mere kamotane rotskita. Types kan. ესეც იქნებოდა ერთ-ერთი ტიპოგრაფიული პოსტერი და ისიც წინაზე რაც გავაკეთეთ, ხო? ეხლა შემოვიტანოთ ეს. აი შემოვიტანოთ. რომელი სანამ იგივე თემას გავაგრძელებთ ტიპოგრაფიულ პოსტერს შევქმნით გავრები და იმის კომპიუტერი იყოს მოდრები და თქვენთან ახჭედავს თუ ჩემთან ამარტოს. ჩედავს. საერთოდ არის მის თქვენი ხმა. ძალიან ჩედავს. ანი ხმებს ცრის პროია. თუ რამე ისე გამოგრჩათ რაც ვთქვი და ჩაგივარდათ და ვერ გაიგეთ მკითხეთ და მიუბრუნდებ. აი ბოლოს კინო გავისმოდა რომ ისეთი მნიშვნელოვანი თქვით იმიტომ რომ გაჭედა მაგალითში რა საიტიდან აბა მითხარი აი უკვე ბოლოს რა დაამაგრეთ ფოტო წაწერას თვითონ ჩემთან უკვე ჭედავდა და რა ხო გამორთე ხო ხო არა უბრალოდ ერთ-ერთი ეს არის კრიონ. ტიპოგრაფიული პოსტერის ერთ-ერთი ის არის ხერხი და შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ ნებისმიერ ნაირად, ხო? როგორც იყო მაგალითად იმ გოგოში შეგიძლიათ. გამოიყენოთ ჩვეულებრივ პოსტერად, ანუ ის რომ გავადიდო მთლიანად. სიტყვის პირველი ასო გააფორმოთ და დანარჩენი იყოს ესე, მაგალითად. ვინმეს ლაივის პოსტერი თქვათ, რა ვინმეს ივენტის პოსტერი. და ასე შემდეგ, ხო? თეთრი არაფერი, მე რა შემოვიტანე ეს ფოტო. გადავედი. გადავედი ფილტრების გალერეაზე. გვაქვს არტისტული ფშენები მაგის. ბრაშ სტროუკები. ხატული უსევსითი თავს. ეფექტის მიღება თუ გვინდა. დისტორცი. ბლარი, ფანჯრის ეფექტია კარგად, ამით შეიძლება ფანჯრის ეფექტის კარგად გაკეთება. ასე შემდეგ, დანარჩენი თქვენ ნახეთ. შავ-თეთრი და ოფშენები. სკეჩის ვარიანტი, როგორც წერეს გადავაკეთოთ, ასე შემდეგ. ეს არ გვინდა და გრეინები. წინაზე რაც დავამატეთ, ხო? შეგვიძლია გრეინის ინტენსივობა მოუმატოთ და დავაკლოთ ფოტოს ეფექტს რა ვიზახთ. და კონტრასტი მოუმატოთ და დავაკლოთ.
აქ აი ცოტა ისეთი რა ისინი რა ქვია რადიკალური ეფექტებია რაც შეიძლება რომ არ გამოგვადგეს მაგალითად არის თქო გრეინი ეგეც არ არის კიდევ გვაქვს ფილტრი და ბლარი და სახერვა მომჯერეთ ხო შენები გავს ბლარს ვიყენებთ ხოლმე აქიდან უმატა ანდა აქაც სხვადასხვა ეფექტებია ბლარის, გვაქვს დისტორტი, მაგალითად. წყალის ეფექტი კეთდება ამით კარგად. ამას არ გვაქვს რა ქვია preview, აი ქვე რომ ნახოთ. თუ მაგალითად ეს დიზაინი მაქვს და ქვემოთ წყალი დავუდე ფოტოშოპით და მინდა რომ ბუნებრივი იყოს და წყალში ირეკლამდეს მაგალითად. იგივე დიზაინი აი აქ რო დავაკვირდეთ ბადეს წვეთის ეფექტს აკეთებს და დიზაინი ეგრე გადააქვს, ხო? მე აქ შეგიძლია შენ უთხრა ამას რამდნად ესეთი იყოს. დარღვეული. ხო? წვეთის ეფექტი. შეიძლება იყოს მაგალითად თვირლი. გაჩნია. დარღვეული პოსტ დარღვეული ეფექტებით რო ქეთებ ხოლმე პოსტერებს მაგის გასაკეთებლად ხო შეიძლება აქ წარწერა შემოიტანო ფოტოს მაგივრად და წარწერაზე გააკეთოს ისეთი რაღაცა. აქ არის ერთ-ერთი, სადაც შეიძლება წვეთის ეფექტის ძალიან კარგად გაკეთება. აი, ეს არის სფერო და მოაქვს. ისე თითქოს წვეთი რო დაიცეს მაგალითად გაზეთს, წარწერას, როგორც ამოიტანდა ამ ყველაფერს, ხო? ესე შეგიძლია მე წარწერა ესე წამოიღო და თითქოს წვეთშია მოქცე. ნესტრანაც ხო? მე ამას კიდე სხვა ეფექტებს გადაადებ, აქ შეგიძლია ოდნა ცისფერი ეფექტი დაადო თუ ის ეფექტს აკეთებ. ესენი ნახეთ კიდე ხო? ეს არის რა ქვია. აი მე უკვე რო გჭირდება, უკეთესად გაიგებრო, რომ დაგჭირდება ქარის ეფექტის გაკეთება, რომელს გამოიყენებ wave zigzag to არ ვიცი, შეიძლება ხო. გაჩნდა ხო? თუ დაგჭირდება მაგალითად წყლის ეფექტი, რომელს გამოიყენებ და ასე შემდეგ, მაგრამ მე მოსინჯო რა ეფექტს გაძლევს. ნოისის დამატება იგივე არაც რო ვამატებთ იმას რა ქვია. Grains ესეც არ ვიცი, აბა შეიძლება რაღაცაში გამოიყენო. ერთი არის კიდე აქ ესეთი. აბა ერთ-ერთია უკვე რაღაც კუბიკება და მოაქვს თქოს სახლებზე. მაგრამ შეიძლება რამში ამ ეფექტის მისაღებად გამოგვდგეთ. აი ვინდი აქვს. ხო? ქარის ეფექტი. ესა უკეთესო ქარის ეფექტისთვის. და ასევე კიდევ ერთხელ დარღვეული იმის პოსტერები როგეთდება ხოლმე. თუ კიდევ ერთხელ რამე დაწერილს შემოიტან და იგივე დიზაინს გადაადებ, ხო? და ასე შემდეგ. ვიდეო არ გუნდა. აი ტაილს არ მგონი. ხო, რაღაც კუბიკებად შემოაქვს და მე შეგიძლია რაღაც ისე დაყო. ასე შემდეგ.
ხო, ეგენია ეს ფილტრებიდან და ოფშენები რაც გვაქვს. 3D და ეს 3D უფრო ილუსტრებში აქ არის. და ესენია და ფილტრის გალერეა, რაც შეიძლება შეგეძლოთ რომ გამოკეთოთ. ხო, მოდი ტიპოვოისც გავაკეთოთ. დიზაინი ამ ფოტოზე. სადაც კიდევ ერთი ასეთი. Kurz gehen wird. Das erlaubt. Okay. ცირამე თუნდაც ლორებს უნდა დატოვეთ ისე რომ გადავადოთ რომ რაღაც ნაწილი ეხებოდეს შენობებს ისე მაგალითად აი აქ და ჰერი ეს არ ჩანს რა ის ფერი რომ ვიღოთ რომ თან გამოჩდეს სტიოდომი ფერია შეიძლება რომ ამ შენობიდან აიღოთ და გავაკეთოთ ესეთი რაღაც ანუ 3D ეფექტი რომ რაღაც თითქოს ეს პოსტერი ხა ჩვენ ასაც ვქმნით არ არის სიბრტყეზე გაკეთებული და არის რაღაც დანიშნულების შემთხვევით ხო რაღაც 3D ანუ რაღაც შეიძლება აქედან ასოები იყოს შენობების წინ და რაღაც იყოს უკან და ესეც გავაკეთოთ ერთ რა ქვია маскит და ხო shaped ფენტული მინდა ისევ ერთიც გაჩვენებ ერთ-ერთიც მინდა რომ წარწერას ცოტა ხანი დავკლოთ გამჭირვალობა და ის ზემოდან ესეთი shape-ი გამოკეთდა თქო მუხაშად ვაკეთებ ხო? ცოტა მეტყურად რომ მიექცევა ის რომ ისეთი პროდუქტი იყოს. ამას გავაცოცხლებ, შეიძლება გამოვთავ, დავბრუნდები ფოტოზე. ჯერ მასკა უნდა გამიხსნა, მაგრამ აი, დისელექტი ჯერ გავხსნა მასკას, მე გავაცოცხლებ ამას, რომ სიშარში არ შეიტანოს. და აბიღოთ რაში შავი წარწერაზე ფოტოზე არა წარწერაზე ამ შეგიძლიათ გადააკეთოთ უბრალოდ წარწერაზე ფოტო არ უნდა გავაკრო ხო, წარწერიდან ამოვშლი იმ შეიმს, რაც გავაკეთე, მე უნდა დისელექტი. ან ცოტა ხანი დავუბრუნებ ისევ ამას, ამას რა ქვია. გამჭირვალობას, ანუ რაღაც ნაწილი არის შენობის წინ, რაღაც ნაწილი ეფექტს ვაძლევ, რომ არის შენობის უკან, ხო? ნუ ეს მოუშალე. ამისთან ახლოს მიწევად შეიძლება და როგორც ციფერი რაღაცები არ კონდეს. და ესეთი ეფექტი შეიქმნა, ხო? ამას არ გავაკეთე ერთგან, გავაკეთე ისევ. ფენტული ერთხელაცა ოღონდ აი შეიძლება ესე არ მოაყოლო ყველაფერში მე იყოს ესეთი შეფი ხო რაც მარტო ჯის დაიფარეთ. კიდევ ერთხელ გავაცოცხლავ, რადგან უკვე ეს გახსნილი მაქვს, არ არის პრობლემა, რომ პირდაპირ გადავიდე. მასკაზე ავიღო ბრაში შავი. წავშლი დისელექტი შეიპს ფონს. ჩავკრა. წარწერას მომატა.
რომ შენობის ახლა შენობის შუაში იყოს მაგალითად ეს პირი და მარტო შენობის რაღაც ნაწილი აღარებს ხო გავაცოცხლავ თავს ჩაქრობ გადავალ მასკაზე ფუნჯი შავი დისელექტი ოფსტო აი ვითომ თაღებით რაღაც მე ამას წინება. ნუ ის წამს ხდება ჩიც. ხო, მე ოდნა წვილად პატარა. ზონა მომივიდა პატარა ამ წარწერს. ა პოსტერისთვის. მე რა პროექტ შეგძლო წარწერა შემო ჩამოქმედო. თქვენ ისე არა რა კონტრასტში ძალიან აი და მე რა თქვათ ის რა თემატიკის პოსტერიც იქნება და აქ გააგრძელებ ხო ის ზედმეტი ინფორმაცია რაც გაქვს აუცილებლად და სატანი იმის და ესეც კიდევ ერთი ისიც ტიპოგრაფიული პოსტერი ხო სხვა ისეთი არაფერი ქონდა აქ ხო ერთად ერთი რაც პარამეტრით არის ტექსტურები და მეც მაქვს გადმოწერილი რამდენიმე ტექსტურა, ეს ანუ შემოვიტან მაგალითად, ზემოდან დავაკეთე. ხო? და შეგვიძლია უკვე რომ გამოვიყენოთ, იმიტომ რომ ზედების ისინი ვიცით. თქვენებოდა ტექსტურა და ზემოდან გადაადებ რამე ეფექტით და მე მაგალითად იმას ეწავებდი. ამას და ერთი მინუსი რაც ამას აქვს არის ის რომ ტექსტურა რამე ფერის რო შემოიტანო ამ ფერს აუცილებლად გადმოიტანს და რაღაც ეფექტად დაადებს ამას ხო შენ შეიძლება გინდოდეს ეფექტის გარეშე ამ შემთხვევაში მივხვდით მეორე ნაირად ანუ ეს ტექსტურა შემომაქვს ცალკე ხო მოვატრიალებ გავაშავთეთრებ რომ ფერი არ ან кайხოლოს კიდე შემიძლია ტექსტურას უფრო დავუმატო ცანცარა ოკეი დამერჯავ და ჩანალების შემთხვევაში როგორც შვებოდით ხო რომ დგებოდით და control command 8 რო ყველაფერს ნიშნავდით ეგრე დავდგებით control and command 8 მომნიშნავ ძალიან layers control and command 6 დავაკოპირებ ამ layers-ზე რაც ხდება ბლოკი მოხსნილი მაქვს რა თქმა უნდა გადმოვდივარ ფოტოზე რაზეც მინდოდა რომ დამედო ეს ყველაფერი დავმერჯავ კიდევ ერთხელ იმიტომ რომ ესეც უნდა იყოს ჩანს ახლა გასტრულობ ამას. ოკეი, ვაჩი შანსა. მე ანუ ერთ ფოტო ფაქცია ხო? იმიტომ რომ მასკაში უნდა გავუწერო ის ეფექტი. ერთ ფოტო ფაქცევ ამ ჩემ პოსტერს. გადავალ კიდე გავხსნ მასკას. ალტით გადავალ მასკაზე. ის ხო დავაკოპირე აქ. დავაკოპირე control and command c. აქ შემიძლია რომ პირდაპირ ჩავაფეისო control and command v. Deselect-ი მასკავ ნიშნავ, აქ ბლოკი რაც აქვს ამას უკვე გადაგმულია. შემიძლია რომ გამნიშნო. ეს ჯაჭვი არ მინდა რომ აქონდეს, ხო? დავდგები მასკაზე.
ეხლა როგორც ხედავთ, უკან რაღაც სიმებს მიჩვენებს, ხო? გამჭვირვალე ლეიერი, ნუ გამჭვირვალე იმას მიჩვენებს ეფექტს, ეს არის წავს. ჩავასხოთებს. ანუ ეხლა ის ეფექტი, რაც ჰქონდა მასკას, ყველანაირი სიყვითლეების გარეშე დაედო იმას რა ქვია, ფოტოს. ვის ხარჯზე მოხდა ეს? უკან ჩანს თეთრი, ეს რა სხვა ფერი იყოს. სხვა ფერი იქნებოდა, ხო, ეფექტი? ეს ყველაფერი მოხდა იმის ხარჯზე, რომ უკან ჩანს თეთრი და ეს არის ტექსტურა შევიტანეთ ჩვენ მასკაში. მასკას რათვისება აქ რას ვამბობთ? შავში არ ჩანს და თეთრში ჩანს. რეალურად ამ ფოტოდან ეხლა შავ ნაწილში რაც მოყვა ისინი არ ჩანს, ანუ უკან რაც ხდება მარტო ის ჩანს იმ ნაწილში. და თეთრი დარჩანი. ტექსტ შევიტანეთ ფერის და ზედმეტი იმების გარეშე, ხო, ზედმეტების და ასე შემდეგ გარეშე. იმით რომ გავუწერეთ იმაში მასკაში. აქედან დაკოპირებით მომიშვით ყველაფრის ძერ control and command a control and command c გადავალთ მასკაში ჩავდგებით control and command v თუ ისე მოხდა როგორც ჩვენ შემთხვევაში რომ პატარა იყო გავხსნით ამ ლინკს გავადიდებთ მე შეგძლიათ ჩავკეტოთ control link-ი და უკან ამოვუდებ ნებისმიერ ფერს რაც გინდა რომ ამ ტექსტურის ტექსტურაში ჩანდეს okay თუ რამე განსაკუთრებული ეფექტი გინდა ისეთი ეკრება ისეთი და შეიძლება რომ ეს ხო შენ პოსტერი ხო? Okay. აი ხომ მეტი არაფერი ისეთი როც ამოგვეწურა და ეს ხმაზეც რატო შვება ესე არ ვიცი. ეს ტექსტურები შემძია რომ აგიტვირთოთ რაღაც შემთხვევაში რომ დაიწყოთ თქვათ გამოყენება რაღაც მომენტებში სადაც ჩაწვით საჭიროდ ეს რაღაც იმოს ან მოხსოვს საიტი საიდან გადმოწერა. და აქ მოქვს ბევრი ეგეთი ის ხო? მაგალითად აქ შავი რაც არის არ გამოჩნდებოდა ფოტოდან იგივე მომენტი იგივე იმით რო გაგვეკეთებინა ხო? აქაც ეს სოლები ექნებოდა ზადებას. ვინტაჟური იგივე შავებში არ გამოჩნდებოდა. თუ ძალიან ბევრი შავი აქვს და ცოტა თეთრი და გინდა რომ ტექსტურად გამოვიყენოთ, რას ვაკეთებთ? გავხსნი ამას მათ ფოტოდ. ერთხელ გაგდამას გაჩვენებთ და დავამთავრებ. გავხსნი ამას ფოტოდ. ნუ ინტაჟურები ეს არის ხო? ხა რეალურად ეს რო დავადო პირდაპირ მასკაში ძალიან დიდი ნაწილი წავა ფოტოს, იმიტომ რომ შავში მთლიანად არ გამოჩნდება და მარტო თეთრში გამოჩნდება. რა გავიარეთ? ინვერტი. რაზეც ვთქვი რომ ყველაზე მუქში ყველაზე ღიას შემოიდას მეთქი, ხო? ინვერტს გავაკეთებ და მერე დავმერჯავ. მერე კონტროლით მომშნო ყველაფერს, სით დავაკოპირე. და გადმოვიტან უკვე. აკ. აი ამ ფოტოს შემთხვევაში ხომ მაინც უნდა გადიდება. გავხსნი მასკას. მასკას გერება. ბლოკს, ჯაჭვს უბრალოდ დისელექტი. ხო? ნორმალურად შემოვიდა ეს ტექსტურა რაც ვქონდა უკვე. და ასე შემდეგ კიდე აქ რაღაც თები მოქვს. სკრინი ნიშანი. ამას მე არ ვიყენებ ხოლმე, შეიძლება რაღაცა შეიძლება დამწრობის ეფექტი და მე ზედებით ამას ბუნებრივად გადაადებ რაღაც მომენტში გაჩნია ბექგრაუნდზე რა კიდევს, ხო? ისე რომ თეთრი გაქრება და მარტო ის დარჩება დამწრობის ეფექტი.
Okay, დავალებად გექნებათ ეს არის 13 ტიპოგრაფიული პოსტერი, ხო? ერთ-ერთი ეფექტი გექნებათ გამოსაყენები, რაც გავიარეთ აქედან. ეს არის მიგონი, ხო რაც უწევს არის ემის რა ქვია. კალენდარის სანამ თვეზე გადახოლ რო ერთი ფუნქციელი გვხვდება, რაც მიგანიშნებს იმ თვეზე, ხო? აი მაგალითად მაისი და იქ რაღაც მაისის პოსტერია ხოლმე, ეგეც რაღაც გექნებათ და მაგალითად ჩაკეთოთ დახლობთ როგორც გამოგივიდეთ და ესე ის. იქნება ედლაინი უფრო დიდი ხანი იქნება, რადგან უნდა კვირაცდება თუ როგორ. არ იქნება დიდი ხანი, იმიტომ რომ ისევ იგივე გიწევთ ორი თუ სამი პოსტერი გიწევთ, იქ დაკვირა როგორც გითხარით მთლიანად გაქვთ ანუ არ შეხვდებით და მერე არც შეიძლება უსტა რა შეიძლება შეხვდეთ და რა შეგიძლიათ აი თუ დარჩენილი გაქვთ რომ ის აღადგინოთ ან დაგვიანებულები აღადგინოთ და ის გამომიგზავნოთ. არ მგონია რომ დაგჭირდეთ უფრო მეტი დედლაინი, სულ ორი ან სამი პოსტერი იქნება სამშაბათამდე გასაკეთებელი. Okay. ხო, თუ რა მეკითხები არ გაქვთ და გემშვიდობებით. რაღაც რიცხვამდე არის გეტყვით უბრალოდ რომ შეხვდეთ. ნახვამდის.